დილა მშვიდობისა ყველას, საქმიან ეთერს ვიწყებთ კვირის მიწურულს, ბედნიერი და ბარაქიანი პარასკევი ყველას უკლებლივ. მაშასე ახალი წლის დღეებში შესაძლოა სამარშრუტო ტაქსებმა დასავლეთ საქართველოს მიმართულებით არ იმოძრავონ ძღოლები კომპანია მეტროპლუსის წინააღმდეგ გამოდიან, რომელმაც როგორც ძღოლები აცხადებენ, უკანონოდ დაიწყო ზუგდიდის მიმართულებით რკინიგზის სადგურიდან მგზავრთა გადაყვანა. თბილისში დაახლოებით 8 ახალი მეტროსადგური აშენდება, ასევე შესაძლებელი იქნება მგზავრებს სამგორიდან აეროპორტის მიმართულებით მიწისძე და მეტრო მოემსახუროს პროექტზე 80 მილიონი დაიხარჯება. საჯარო სამსახურში სტაჟირება აღარ იქნება ანაზღაურებადი, აღნიშნულს პარლამენტში წარდგენილი კანონპროექტის ერთ-ერთ მთავარ პრობლემურ საკითხად მიიჩნევს არასამთავრობო ორგანიზაცია საერთაშორისო გამჭვირვალობა საქართველოს. კომერციულმა ბანკებმა, რომელთა დაკრედიტებას სავალუტო ფონდი მძარცველურს უწოდებს, ნოემბერში 90 მილიონის მოგება მიითვალეს. არქიტექტორთა სერტიფიცირების საკითხის რეგულირების შესახებ იბრძოლა დარგობრივი ეკონომიკისა და ეკონომიკური პოლიტიკის კომიტეტთან არსებულმა სამეცნიერო საკონსულტაციო საბჭომ უშინ გამართულ სხდომაზე. ხაჩვენის პრობლემური სესხების განულებისთვის შექმნილ სპეციალურ ვებგვერდზე ვალიჯი მონაცემები კვლავ განახლდა და ამის შესახებ ინფორმაციას ფინანსთა სამინისტრო ავრცელებს. კომპანია ოჯითის და ომეგას დამფუძნებელი ზაზა უქუაშვილი, უпростоად ზაზა უქუაშვილს აჭარის უმაღლესი საბჭოს დეპუტატის მანდატი შეუწყდება. მიზეზი უმაღლეს საბჭოში არსებული კანონი და რეგლამენტია, რომლის მიხედვითაც დეპუტატი არასაპატიო მიზეზით სხდომების ნახევარზე მეტს არ ესწრება. ეს არ არის ერთადერთი ამბავი აჭარიდან. კიდევ ერთი ბიზნესმენი, გიორგი რამიშვილი, ბათუმში ახალი ტერმინალის მშენებლობას აპროტესტებს, დაწუნებული სულ რამდენიმე წამში. Forbes-ი ბიზნესისთვის საუკეთესო ქვეყნების სიაში საქართველოს 44 ადგილზე მიუჩინა, 44 ადგილი მიუჩინა, ყველაზე გავლენიანმა ბიზნეს გამოცემამ მსოფლიოში ჩვენს ქვეყანას 8 პუნქტით გაუმჯობესა პოზიციები. მოკლედ ეს ამბავი შეიტყვენ და სულ გადაერიან სიხარულით. თქვენ რა ხალხი ყოფილიყო და Unity Sweden საქართველოში ელექტრომობილების წარმოების დაწყებას გეგმავს. უშინ ანავაპიაშვილმა მოგახსენათ BMG-ის მიერ გავრცელებული ინფორმაცია 2018 წელს ევროკავშირმა ქართული თხილის 7 პარტია, 6 თუ 7 პარტია დაბლოკა. საჩვენო ამის შესახებ ოფიციალური ინფორმაცია ვებგვერდზე არის, შესაბამის ვებგვერდზეა განთავსებული. ვებგვერდზე აღნიშნულია, რომ თხილის დაბრუნება 7-ვე შემთხვევაში ბულგარეთის საბაჟოდან მოხდა. მიზეზი სოკოვანი დაავადება აფლატოქსინია. საქართველოსთან ექსპორტზე გაგზავნილი თხილის პარტიები ბულგარეთის საბაჟოდან ბოლოს 17 დეკემბერს გამოაბრუნეს. მანამდე მსგავსი შემთხვევები ნოემბერშიც, ოქტომბერშიც და სექტემბერშიც სხვა თვეებშიც ფიქსირდებოდა. ხარისხის ლაბორატორია Quality Lab, მისი კონსულტანტი და ჯანდაცვის ექსპერტი აცხადებენ, რომ მსგავსი შემთხვევები ქართული თხილის იმიჯს საკმაოდ სერიოზულად აზიანებს, რომელსაც საქართველოს საექსპორტო პროდუქციაში მნიშვნელოვანი პოზიცია უჭირავს. დავით ჯორბენაძე ამბობს, რომ პრობლემას რუსეთის ეროვნული სააგენტოს მიერ მიღებული ბრძანება ქმნის, რომელიც ასე ვთქვათ, გააუქმა საექსპორტო პროდუქციაზე ხარისხის კონტროლის მუდმივი მექანიზმი და გარკვეული სიხშირეები დაადგინა, როდესაც სავალდებულოა საექსპორტო პროდუქციის შემოწმება. ბრძანება და სახელმწიფო რეგულაციები არ ვიცი, დღეს ამის დეტალებში არ შევალ, თუმცა თემას აუცილებლად დაუთმობთ დღეს ეთერს, მაგრამ ვიდრე ყველაფერს სახელმწიფოს გადავაბრალებთ, ისიც კარგად გაიგონეთ და შეიგნეთ, რომ ეს ევროპაა და იქ ხარისხის პროდუქციის სიჯანსაღეს ყველაზე დიდ ყურადღებას აქცევენ. იმ ცალკეული მეურნეობების და გლეხების გასაგონად ჩემთვის ძალიან მნიშვნელოვანმა ადამიანებმა, რომელთაც მე ბოლომდე ვენდობი, მე მინდა ვთქვა, რომ დიახ, გლეხების, რადგან სამწუხაროდ ვერაფრით ვერ ჩამოყალიბდნენ ფერმერებად, და მათ გასაგონად ვამბობ, პატრიცემულო მეგობრებო, მე ამ ეთერში ავზივარ, რომ რეიტინგები და ქულები ვაგროვო. არც პოლიტიკური ჟურნალისტი თუ არ დაკავებული და მით უმეტეს ღმერთმა დამიფაროს აქტიური პოლიტიკისგან. ასე რომ მე ქულებს და სახელს არ ვეძებ
თუმეტეს რაღაცა ამგზით. ასე რომ იმედია მიიღებთ ამ ჩემს ნათქვამს, ვიდრე სახელმწიფოს გადააბრალებთ რაღაც მსგავს თემებს, თორე გვერდზეც გაიხედეთ და საკუთარ ნაწარმს შეხედეთ. ხან პერიოდულად წონის მატების გამო კეჭებს ხომ არ ურევთ შემთხვევით პროდუქციას, 2 კაპიკით მეტი რომ გააკეთოთ, ან სულაც უფრო აპრობირებული. კარგა გემრიელად რომ ამლებთ ამ თქვენ არასწორად მოყვანილ თხილს ბევრ ფუთ წყალში. მერე შრობაზე აყენებთ, რომ იქაც რამდენიმე კილოგრამი მიიმატოთ. ვერასდროს ვერ მიიღებთ იმპულს და სტაბილურ შემოსავლებს ამ გზით. დროა შევეშვათ გლეხობას. გადავარდნილია ბატონყობა კარგა ხანია და დროა დაგვიანებული თუ არა, ფერმერობა გრძელვადიანი გათვლები დავიწყოთ. პატიოსანი და არა ნამამაძაღლარის სწრაფი ფულისთვის, რომელიც თქვენს სახელს გიტეხთ და მთელ ინდუსტრიასაც. იყო დრო საქართველოს თავს იწონებდა სულ რამდენიმე წლის წინ თხილის ინდუსტრიით და მსოფლიოში მოწინავე ადგილზე ვიყავით მისი წარმოებით და ექსპორტით. სად ვართ ახლა? თურქეთს რომ აგინებთ 24 საათი, იცით თუ არა რომ ეს სახელმწიფო ამ პროდუქტზე იტალიასთან ერთად ფასის ერთ-ერთი გამსაზღვრელია მსოფლიოში თხილზე. და დროა ჩემო ოქროს ხალხო ვისწავლოთ სწორად მოყვანაც, სწორად გაყიდვაც, თორემ ალია-ბალია ეს ყველაფერი თავიდან ბოლომდე უკან მოგრჩება, ყველაფერი. ესეც გაითვალისწინეთ და იცოდეთ მაინც რომ ორგანულ პროდუქციას თუ მოიყვანთ და თან იმდენს რომ ეს ბიზნესად იქცეს, გადასახადისგან გათავისუფლებულიც იქნებით. გეგმავთ რომ ყველა გადასახადისგან გავათავისუფლოთ ორგანული პროდუქციის წარმოება. ეს პრემიერ-მინისტრმა მთავრობის წლიური ანგარიშის წარდგენისას განაცხადა, გუშინ ხდებოდა ეს ამბავი. მამუკა ბახტაძემ გუშინ ვეთქვა რომ საქართველოს ერთ-ერთი ყველაზე მაღალი პერსპექტივის მქონე ქვეყანა, რომ სოფლიოს ეკოლოგიურად სუფთა პროდუქცია მიაწოდოს. პრემიერის გუშინდელ ანგარიშს ვიუბრუნდებით და ამდენი შემოძახილის შემდეგ ალბათ მაგალითებიც გჭირდებათ და დღეს შევესწრებით. მაგალითები ევროპასთან და სწორ განათლებით და ჭკუით და გონით და შორსწრეტელური გათვლებით მაგალითები. ყველა მიცით და ვისაც გამოგჩათ, აგერ გეტყვით, რომ გია პირადაშვილი ის ბიზნესმენია, რომელმაც მართლა ნულიდან დაიწყო, ბევრჯერ ქონია აღმასვლა და ბევრჯერ იმ ნულისკენ დაბრუნებულა, საიდანაც დაუწყია, მაგრამ გაუტეხელმა და ენერგიულმა მეწარმემ სწორი მიმართულება მისცა ბიზნესს, რომელიც დღეს უკვე დივერსიფიცირებულია და აგერ სიახლეც მორიგი. მისი ღვინოები ახალ საექსპორტო ბაზრებზე ნორვეგიაში, ლატვიაში და ყაზახეთში გავიდა გასაყიდად. ვინივერია და შატომერე უკვე წლებია ექსპორტზე გადის ევროპის ისეთ ქვეყნებში, როგორიც არის იტალია, საფრანგეთი, ესპანეთი, ჰოლანდია, ბელგია. ღვინოები მაღალ და საშუალო სეგმენტზეა გათვლილი და საექსპორტო ბაზრებზე ბოთლის ფასი 15-დან 35 ევრომდეა. დაახლოებით 7-8 დასახელების ღვინოს ვაწარმოებთ. შატომერე უფრო მაღალ საფასო სეგმენტზეა გათვლილი და წელიწადში 30-40 ბოთლის წარმოებას გვეგმავთ, ხოლო ვინივერიას ბრენდით 200,000-ზე მეტი ბოთლი ღვინო დამზადდება. ესეთი ამბები განაცხადა გია პირადაშვილმა BMG-სთან საუბარში. მოდი პირადაშვილზე საუბრის და მისი ღვინოების ექსპორტის შემდეგ მთლიან ექსპორტსაც და მის სტრუქტურის ნაწილსაც მაინც გადავალოთ თვალი. 2018 წლის 11 თვეში საქართველოს ექსპორტმა 3 მილიარდი შეადგინა, რაც 2017 წლის ანალოგიურ პერიოდთან შედარებით 24%-ით მეტია. იმპორტი 16%-ით გაიზარდა და ის 8 მილიარდ 300 მილიონია. შედეგად ამ პერიოდში საქართველოს უარყოფითი სავაჭრო ბალანსი ადვილი გამოსათვლელია და ხედავთ კიდევ არის 5 მილიარდ 200 მილიონი. ამ პერიოდში მთავარი საექსპორტო ბაზრები საქართველოსთვის იყო შემდეგი ქვეყნები. პირველ ადგილზე კვლავ აზერბაიჯანია, იქ 435 მილიონის ღირებულების პროდუქცია გავიდა. მათ შორის ექსპორტი ევროკავშირის ქვეყნებში არის 12%-ით გაზრდილი, განსაკუთრებით მაღალი ზრდა ცალკეულ ქვეყნებში იყო ყოფილი რატო ის არსებობენ ფორმალურად მაინც დამოუკიდებელ სახელმწიფოთა თანამემკვიდრეობიდან, მაგრამ სტრუქტურა ქვეყნების აი აგერ არის ჩამონათვალში და აგერ მოგახსენებთ. როგორც გითხარით, პირველ ადგილზე გახლავთ აზერბაიჯანი 435 მილიონი დოლარით, აქ ზრდა წინა წელთან შედარებით თვალშისაცემია 96%. რუსეთში 10%-იანი ზრდა და 393 მილიონის ექსპორტი. სომხეთი 259 მილიონი, ბულგარეთი 252 მილიონი, აქ 45%-იანი ზრდა არის.
თურქეთი 216 მილიონი ზრდა წინა წელთან შედარებით მოგზაურებულია 11%, თუმცა თურქეთის მდგომარეობის გათვალისწინებით ესეც გასაკვირია. ჩინეთი 190 მილიონი, ეს მიმართულება ამოსაკაჩია, უკრაინა 156 მილიონი, 142 შეერთებული შტატები, 71 შვეიცარია და ყაზახეთი 80 მილიონი. აი ესეთი ეს არის ძირითადი ქვეყნები, რომელიც იყო წარმოდგენილი საქართველოს კუთხით, როგორც მთავარი საექსპორტო ბაზრები. დაუბრუნდეთ ამ ჩვენ საქართველოს და ყველაზე საინტერესო და მნიშვნელოვან თემას, რომელმაც ბოლო საპრეზიდენტო არჩევნების შედეგების მეტწილად განსაზღვრა. დიახ, ვალიჯიზე და ვალების ჩამოწერის პროგრამაზე ვსაუბრობ, აქ კიდევ სიახლეებია და ამას ფინანსთა სამინისტრო გვამცნობს. მათივე ინფორმაციით ერთიან ბაზას კიდევ 7 საფინანსო ორგანიზაციის მონაცემები დაემატა. ეს არის Credit Line, Universal Service, Miso Intel Express, კომპანია მიკროსაფინანსო ორგანიზაცია ლენდაფი, მიკროსაფინანსო ორგანიზაცია მაიკროფინი, მონლაინი, საკრედიტო ისტორიათა ქართული ბიურო და როგორც ფინანსთა სამინისტრო განმარტავს ეგრეთ წოდებული კოლექტორების და ეგრეთ წოდებული ამონღები კომპანიების შემთხვევაში ცეცხლების შესაძლებელია შეძენილი იყოს სხვადასხვა ფინანსური ინსტიტუტებიდან, იქ არის ბანკი, მიკროსაფინანსო ორგანიზაცია, ონლაინ ცეცხლის გამცემები და სხვა. მოკლედ ამ დროისთვის ეს არის ვებგვერდზე განთავსებული ინფორმაცია, რომელსაც ჩვენ მას შემდეგ რაც ეს პროცესი სრულად ამოიწურება 586,446 მცესხებელზე აქვეყნებენ ინფორმაციას და საუბარია 1,230,180 სასესხო ჩანაწერის შესახებ ინფორმაციის განთავსებაზე. ჯამური თანხა, როგორც ვალიჯი იუწყება 3,852,276,000 ლარი გახდა. ბანკებმა ეს ამბავი კარგახანია წარადგინეს და გაყიდეს ეს თუ არ ვშტები 9%-ად ფონდ ქართულზე თავიანთი პორტფელები, რომელიც ცხადია ეთმობოდა და უღირდათ ამ შეთავაზების ფარგლებში. მათი სტატისტიკაც ვნახეთ და ეს შედეგებია საბანკო სექტორისთვის 2018 წელს ყველაზე მომგებიანი ოქტომბერი აღმოჩნდა. ბანკები ნოემბერში 90 მილიონი ლარის წმინდა მოგება აქვს, ოქტომბერში კი 103 მილიონი, ის ჯერჯერობით რეკორდული რჩება. წლევანდელი დეკემბერი წინა წლის 153-იან ნიშნულს გადააჭარბებს თუ არა, აი ამას უკვე ახალი წლის დღესასწაულების შემდეგ შევიტყობთ. ქვეყანამ 2023 წლისთვის გაუმჯობესებული საინვესტიციო რეიტინგი უნდა მიიღოს, ასეთია პრემიერ-მინისტრის მამუკა ბახტაძის განცხადება, საქართველოს მთავრობის ამბიციური მიზანი, რაზეც ის გუშინ წლის შემაჯამებელ გამოსვლაში საუბრობდა, ბახტაძის თქმით, განახლებულ საინვესტიციო რეიტინგი საქართველოს ეკონომიკის განვითარებული ეკონომიკების გზისკენ შეუქცევა და დააყენებს. ანგარიში საქართველოს მთავრობის ძალიან ამბიციური, მაგრამ მიღწევადი ამოცანა გახლავთ ის, რომ 2023 წელს საქართველოს მიიღოს საინვესტიციო რეიტინგი, რომელიც არის მთავარი წინაპირობა იმისთვის, რომ ჩვენ ქვეყანა შევიყვანოთ და დავაყენოთ განვითარებული ეკონომიკების მქონე ქვეყანათა რიცხვის გზაზე. მე სრულად ვაწერ ხელს პრემიერ-მინისტრის ამ განცხადებაზე, სრულ სიმართლეს ამბობს და ასევე მართალია ვადებთან დაკავშირებით, მიუხედავად იმისა, რომ დარწმუნებული ვარ, ბახტაძე თავად ავანგარდშია, მათი ვისაც სურთ, რომ ეს რეიტინგი გუშინ რეჟიმში გქონდეს, უწლიანი პერიოდი, რომელსაც ის აპროგნოზებს, რეალურთან მიახლოებული ვადებია. კიდევ ერთხელ ვამბობ, რომ რაც და როგორც არ უნდა გვინდოდეს, ეს არის უმძიმესი რეალობა და ვადები, რომლის წინაშეც ჩვენ ყველანი ვდგავართ. ბახტაძე ასევე საუბრობს უპრეცედენტო ფაქტზე და წელს 31 დეკემბრამდე მეწარმეები დაიბრუნებენ 9 მილიარდი ლარის ოდენობის თანხას ჩვენი ბიუჯეტიდან. ყველაზე რთული პრობლემა და ჩვენ გვაქვს. ჩვენი მეწარმეები დაიბრუნებენ 9 მილიარდი ლარის ოდენობის თანხას ჩვენი ბიუჯეტიდან. ეს არის მართლაც უპრეცედენტო მოვლენა. 2018-2020 წლებში ჩვენ გეგმავთ, რომ 1,9 მილიარდი დავაბრუნოთ ჩვენი მეწარმეების სასარგებლოდ. ამ თემაზე ბევრი ისაუბრა უკვე BMG-მ, მათ ჩემთვის მნიშვნელოვანი 3-4 საკითხი გამოვარჩიე, თუმცა ვიდრე პრემიერი წლიური ანგარიშით იყო წარსდგარი ამორჩევლების და დარბაზში მიპატიჟებული საზოგადოების წინაშე, Forbes-მა მორიგი რეიტინგი გამოაქვეყნა, ბიზნესისთვის საუკეთესო ქვეყნების ყოველწლიური რეიტინგის მიხედვით საქართველოს პოზიცია 8 ადგილით გაუმჯობესდა და 161 ქვეყანას შორის 54 ადგილი დაიკავა. გამოცემა აღნიშნავს, რომ საქართველოს ეკონომიკის მთავარი აქტივობა სოფლის მეურნეობის პროდუქტების, მათ შორის
მიღწევის ალკოჰოლური სასმელების წარმოება და ამასთან საქართველოს დახასიათებაში ნახსენებია, რომ საქართველოს იმპორტზე დამოკიდებული ქვეყანაა, რომელიც თითქმის ყველა პროდუქციას სხვა ქვეყნებიდან იძენს, მათ შორის ბუნებრივ გაზსაც და ნავთობს. საქართველოს ელექტროენერგიის წარმოების დიდი პოტენციალი აქვს, ჰიდროელექტროსადგურების მშენებლობით ქვეყანა მუდმივი ენერგოდეფიციტი აღმოფხვა. დღეს საქართველოს ბუნებრივი აირის იმპორტის კუთხით აზერბაიჯანზეა დამოკიდებული ნაცვლად რუსეთისა. საქართველოს სტრატეგიული გეოგრაფიული მდებარეობა აქვს, ისეთი პროექტები კი როგორც მაგალითად ბაქო-თბილისი-ყარსის რკინიგზა ქვეყანას გაცილებით მეტ პოტენციალს ძენს, როგორც სავაჭრო და სატრანსპორტო ჰაბს ევროპას და აზიას შორის. როგორც მოგეხსენეთ, ეს ყველაფერი არის თავიდან ბოლომდე, როგორც ახლა ნაჩვენები არის გრაფიკაზე, Forbes-ის მიერ გაკეთებული და შესაბამისად საკმაოდ საინტერესო რეიტინგია, რომელსაც Forbes.gz-ზე შეგიძლიათ გაეცნოთ. სხვათა შორის წელს Forbes-ი საუკეთესო ქვეყანად გაერთიანებულ სამეფოს ასახელებს, დიახ. მას შვედეთი და ჰონგ-კონგი მოსდევს, მიუხედავად იმისა, რომ საქართველოს პოზიცია წლევანდელ რეიტინგში გაუმჯობესებულია, Forbes-ი საქართველოში ბიზნესის კეთებას შედარებით ნეგატიურად აფასებს, ვიდრე ეს მაგალითად მსოფლიო ბანკის Doing Business-ის შემთხვევაშია, სადაც ჩვენ მე-6 ადგილს ვიკავებთ, თუმცა რეიტინგში საქართველო რეგიონის უკლებლივ ყველა ქვეყანას უსწრებს, რუსეთი 55 ადგილზეა, თურქეთი 57, აზერბაიჯანი 70-ე. ეს არის უკრაინა 77, სომხეთი 91 და ყაზახეთი 65 ადგილი. ამასობაში კი თბილისის მერმა დაანონსა, რომ მიწისზე და მეტროს პროექტირებაზე ტენდერი უახლოეს დღეებში გამოცხადდება. კახაკალაძის თქმით, პროექტის ფარგლებში სამგორიდან ლილოს მიმართულებით 8 ახალი მეტროსადგური აშენდება და მეტროსადგურის სამგორი თბილისის აეროპორტს დაუკავშირდება. პროექტის სავარაუდო ბიუჯეტი 80 მილიონი დოლარია. მიწისქვეშა ტრანსპორტზე და სხვა დანარჩენებზე ბიზნეს სიახლეებში კიდევ ბევრს ვისაუბრებთ, გონი ბექაბაძიკაძემ გუშინ ყველაფერზე დამასწრო და იქამდე ახალი წლის განწყობასაც ნელ-ნელა შემოგაპარებთ. ჩვენ საქმიან მაყურებელს არ დაგავიწყდეთ აგერ დილიდან მშვენიერს ქრიალა ღვინოს, ვინც გუშინ განსაკუთრებით და ვიცი რამდენიმე გადაიტვირთეთ ბაგრატიონი 1882 სტუდიაშიც კი შემოიჭრა და კოკა-კოლაც არ უნდა დაგვავიწყდეს, თან უშაქრო ბრაზილიური ყავის გემოთი ფიზლად გამყოფებთ ამ სამუშაო კვირის მიწურულს. ან ისე იდეაში როგორ შეიძლება რომელიმეს დავიწყება, როცა ახალი წელია. აი კიდევ რა შეიძლება გაგახსენდეთ საახალწლო სახლში მოკალათებულებს. რა თქმა უნდა, ფილმები არქივიდან 28 წლის შემდეგაც ბევრისთვის ახალი წელია ამერიკული მარტო სახლში Home Alone სერიების ფონზე დგება, მაკალეი კალკინი დიდი ხანია გაიზარდა და მიუხედავად იმისა, რომ ჩვენთან მეკლეთ ის ჯერ კიდევ პატარა ბიჭი მოდის ხოლმე, თუმცა Google-ის დახმარებით ყველაფერი შესაძლებელი ხდება, მათ შორის გაზრდილი კევინ მაკალისტერის დაბრუნებაც, რომელიც მძარცველებს Google ასისტენტის დახმარებით მარტივად უმკლავდება. როგორ? ამას ვიდეოში ნახავთ. ცხადია, არაკომერციული ჩვენებით, ჯერ Google-ის სათავო ოფისი ჩვენ Smart Technical პარტნიორებს შორის არ არის, მაგრამ ყველაფერი წინ გვაქვს. Hey Google, turn down the temperature 2 degrees. Hey Google, begin Operation Kevin. Operation Kevin underway. You will get a sentimental feeling when you hear Better get out of here before somebody sees us. voices singing, let's be jolly, deck the halls with boughs of holly. შტატებში შობა ახალი წელი მაინც სხვანაირად განსხვავებულია, ისე ამ განწყობებს მე პირადად არც საქართველოში და თბილისში ვუჩივი. განსაკუთრებულ პოლიტიკოსებისთვის, რომელთა პოლიტიკურ კულტურაზე ბევრი შესაშური შემიძლია კითხრათ და მაინც მათაც აქვთ განსაკუთრებულად წინასაშობაო ამერიკული დღეები. ბარაკ ობამამ არაფორმალურ გარემოსა და როლში აქტიურობას არც თეთრ სახლში ყოფნისას უჩიოდა. ეხლაც არაკლებს. ამერიკის 54 პრეზიდენტი ვაშინგტონის ბავშვთა ჰოსპიტალში მყოფი პატარების სიურპრიზის შემოქმედი გახდა. ობამამ სანტა-კლაუსის წითელი ქუდიც მოირგო და სათამაშოებით სავსე ტომრით ბავშვებს ვაშინგტონის ერთ-ერთ ჰოსპიტალში ესტუმრა.
the most important thing there is. What a great reminder of what the holiday spirit's for. To talk to some of the wonderful kids and their families, and at a time that obviously is tough for folks, and just there for them and holding their hand. That's the most important thing there is. What a great reminder of what. ვაშინგტონის ბავშვთა ჰოსპიტალს 2009-14 წლებში ტრადიციულად ბარაკ ობამას მეუღლე მიშელ ობამა სტუმრობდა. ქალბატონ ობამას მსგავსი აქტივობების მიმართ გულგრილობას ნამდვილად ვერავინ დასწამებს და ამჯერადაც მედიის ყურადღების ცენტრში მიშელ ობამა მაშინ მოექცა, როცა გადაცემაში სერიალი სექსი დიდ ქალაქში ვარსკვლავთან სარა ჯესიკა პარკერთან საკუთარ წიგნზე სასაუბროდ მივიდა. შეერთებული შტატების ყოფილ პირველ ლედის ბალენსიაგას $4000 ღირებული ჩექმა და ყვითელი კაბა ემოსა. ყაბა ბალენსიაგას 2019 წლის გაზაფხულის ზაფხულის კოლექციიდან არის და მოდის სახლის კრეატიული დირექტორი კი ქართველი დიზაინერი დემნა გვასალია. შტატების ყოფილი პირველი ლედი დევიდ კომას-სამოსითაც გვინახავს. და არც გვასალია უნდა გაკვირვებოდა კაცმა რომ თქვას. ჭრიალა ჩექმა სოციალური ქსელების განსაკუთრებული ყურადღება მიიპყრო, თუმცა ისიც უნდა ითქვას, რომ ტვიტერის მომხმარებლების უმეტესობა ობამას ჩაცმულობას ხაზგასმულად და მხოლოდ დადებითად აფასებდა. ქართველი დიზაინერების წარმატებაზე ბევრი სხვა შემიძლია მოგიყვეთ და ამჯერად ინსტაგრამის ჰიტებიდან 30-ის გამორჩეული წარმომადგენლის გიორგი ქებურიას 60-ს გეტყვით, რომელიც კორტნი კარდაშიანმა მოირგო. კარდაშიანების დინასტიის წარმომადგენელმა კორტნი მარჩევანი კვლავ ქართულ დიზაინერზე შეაჩერა. ზოგადად კარდაშიანები ქართველებს ძალიან წყალობენ, მეტად რატომ. გასაკვირველია დევნა გვასალიას, თუმცა სხვა ქართველების ნამუშევრებსაც აქტიურად დაადგეს თვალი. კორტნი კარდაშიანმა მცირე ხნის წინ გიორგი ქებურიას მიერ შექმნილი თხელი სათვალეც მოირგო. ახლა კი არც მეტი არც ნაკლები და მისი ახალი შავი კაბა. მოდასაც გადავწყვით, მოდის ბიზნესაც ხო და მოდი ახლა დანარჩენსაც მივხედოთ, საკმაოდ გამიგრძელდა. Fitch Ratings-მა Energo-Pro Georgia's რეიტინგის პროგნოზი ნეგატიურამდე შემომცირა. საქართველოში შესაძლოა მალე არც მეტი არც ნაკლები ელექტრომობილების წარმოება დაიწყოს, ჯერჯერობით მემორანდუმის დონეზე ვარ. ინდუსტრიული ზონები თიზების კანონში ცვლილებებს 3-4 თვეში ელოდებიან. ანა ლაპიაშვილის ჯერი დგება, უკვე დროა რომ ჩვენ ტრადიციული კოლაჟი ინფორმაციების წარმოგიდგინოთ. ანა დილამშვიდობის. დილამშვიდობის გიორგი და მივესალმებით მაყურებელს. ბიზნესი ახლებების პირველი კოლაჟის დრო გვაქვს და რა თქმა უნდა ძალიან საინტერესო ამბებით დახუნძული მომდენო რამდენიმე წუთი ელოდება საქმიანი დილის მაყურებელს. რამდენიმე წამში კი ვიწყებთ. საქართველოს საერთაშორისო სავალუტო ფონდის ყველა კრიტერიუმი დააკმაყოფილა. საერთაშორისო სავალუტო ფონდმა მიმდინარე პროგრამის მესამე მიუხედავად წარმატებით დასრულებასთან დაკავშირებით განაცხადა. საქართველოს სავალუტო ფონდიდან ამ ყველაფრის შედეგად $41,600,000 მიიღებს, რითაც ფონდის ჩარიცხვები ამ პროგრამის ფარგლებში 120 მილიონამდე დერს გაუტოლდება. გაფართოებული დაფინანსების მექანიზმით მხარდაჭერილი პროგრამა სულ $210,400,000 დერის, ანუ საქართველოს კვოტის 100%-ის ჩამორიცხვას ითვალისწინებს. სავალუტო ფონდი აღნიშნავს, რომ საქართველოს კრიტერიუმების ნაწილი მნიშვნელოვანი გადაჭარბებით შეასრულა. ამასთან პროგრამის მხოლოდ ერთი კრიტერიუმი შესრულდა 2 კვირის დაგვიანებით. ეკონომიკური მაჩვენებლები ძლიერია, თუმცა ქვეყნის ეკონომიკის პერსპექტივაზე შესაძლო უარყოფითი გავლენის მქონე რისკები გაზრდილია. ასეთია ფონდის ახალი პროგნოზი.
these slides and this presentation. მიმდინარე ანგარიშის დეფიციტი და საგარეო ვალი საგარეო დაფინანსების დიდ საჭიროებას აჩენს, ესეც საერთაშორისო სავალუტო ფონდის მიერ მომზადებულ ახალ ანგარიშში შეგვიძლია წავიკითხოთ. ფონდში მიიჩნევენ, რომ დაბალმა საგარეო დაფინანსებამ და განვითარებადი ბაზრების არასტაბილურობის ეკონომიკურმა ეფექტებმა შესაძლოა ლარის გაუფასურება გამოიწვიოს, რამაც თავის მხრივ მაღალი დოლარიზაციის და საგარეო ვალის გათვალისწინებით შესაძლოა საფრთხე შეუქმნას სტაბილურობას და ეკონომიკურ ზრდას. ფონდში აღნიშნავენ, რომ საქართველოს ხელისუფლება ადასტურებს გეგმას შეინარჩუნოს გონივრული მაკროეკონომიკური პოლიტიკა და სტრუქტურული რეფორმები. მხარები თანხმდებიან იმაზეც, რომ ასეთი პატარა ღია ბაზრის მქონე ეკონომიკისათვის საქართველო კვლავ დაუცველი რჩება გარე შოკების მიმართ, მიუხედავად იმისა, რომ მდგრადობა გაუმჯობესებულია. Fitch-მა კი ენერგოპრო ჯორჯიას რეიტინგის პროგნოზი ნეგატიურამდე შეამცირა, რეიტინგი კი BB დონეზე დაადასტურა. გავლენიანი სააგენტოს ინფორმაციით, მიზეზი დედა კომპანიის ენერგოპროს რეიტინგის პროგნოზის კლება. ახალი შეფასება ასახავს ორ კომპანიას შორის მჭიდრო, მათ შორის პირდაპირ ფინანსურ კავშირს. აღსანიშნავია, რომ ენერგოპრო ჯორჯია ენერგოპროსათვის ერთ-ერთი მთავარი აქტივია. ანგარიში Fitch ენერგოპრო ჯორჯიას სავალუტო რისკზე მიუთითებს, აღნიშნავს, რომ კომპანიის ვალი ევროშია, შემოსავალი კი ლარში. ექსპერტების მოლოდინით საქართველოში მოქმედი კომპანია გააგრძელებს საოპერაციო საქმიანობიდან ჯანსაღი ფინანსური ნაკადების გენერირებას, რაც 2018-2022 წლებში საშუალოდ 102 მილიონი ლარი იქნება. თავისუფალი ფულადი სახსრები კი უარყოფით ნიშნულზეა, თუმცა ვითარების გამოსწორება 2019 წლიდან ივარაუდება. ენერგოპრო ჯორჯია საქართველოს ბაზარზე ერთ-ერთი უმსხვილესი კომპანია, ენერგობაზარზე ის 44%-ს იკავებს და ელექტროენერგიას თბილისის გარდა მთელ საქართველოს აწვდის. 2018 წლის ნოემბერში სამრეწველო პროდუქციის მწარმოებელთა ფასების ინდექსი წინა თვესთან შედარებით 1.3%-ით, ხოლო წინა წლის შესაბამის თვესთან შედარებით 2.8%-ით გაიზარდა. საქსტატის განახლებული ინფორმაციით, წინა თვესთან შედარებით ფასები 1.5%-ით არის გაზრდილი გამომუშავებელი მრეწველობის პროდუქციის ჯგუფზე, ჯგუფში ფასები ზრდა კვების პროდუქტზე, სასმელებზე და თამბაქოს ნაწარმზე 2.5%-იანი მატებით დაფიქსირდა. ასევე ქიმიურ ნივთიერებებზე, ქიმიურ პროდუქტსა და ქიმიურ ბოჭკოებზე 2.9%-ით გაიზარდა ფასები. 12-იან პერიოდში ინდექსის ფორმირებაზე ძირითადი გავლენა ფასების ცვლილების შემდეგ პროდუქტებზე ახდენდა. დამუშავებელი მრეწველობის პროდუქცია 1.8%-ით, მან მთლიანი ინდექსის ზრდაზე 1.53% პუნქტით იმოქმედა. ფასები გაიზარდა ძირითადად ლითონებსა და ლითონის მზა ნაწარმზე 3.6%-ით, სხვა არალითონის მინერალურ ნაწარმზე 3.5%-ით, ასევე ქიმიურ ნივთიერებებზე, ქიმიურ პროდუქტებსა და ქიმიურ ბოჭკოებზე 5%-ით. ფასები შემცირებულია მერქანსა და მერქანის ნაწარმზე 8.9%-ით, ელექტროენერგიაზეც აქ დაფიქსირდა ფასების კლება 12.3%-ით, რაც მთლიანი ინდექსის ცვლილებაზე 1.59% პუნქტით აისახა. საქართველოში შესაძლოა მალე ელექტრომობილების წარმოება დაიწყოს. საპარტნიორო ფონდს შვედურ კომპანია Unity Sweden AB-სთან და Silk Road ჯგუფს შორის საქართველოში ელექტრომობილების წარმოების დაწყებასთან დაკავშირებით მემორანდუმი გაფორმდა. ამ მემორანდუმის მიზანია ელექტრომობილების წარმოების მიმართულებით ერთობლივი პროექტის განვითარების ძირითადი პრინციპები განისაზღვროს და კონკრეტული თანამშრომლობის სფეროებზე მოხდეს შეთანხმება. ფონდი მზადყოფნას გამოთქვამს პროექტის დეტალებზე მომავალში გააგრძელოს მუშაობა. ამერიკის შეერთებულ შტატებში საქართველოს ელჩი დავით ბაქრაძე ამბობს, რომ ქართული მხარე ამერიკასთან თავისუფალი ვაჭრობის ხელშეკრულების გაფორმებაზე მოლაპარაკებებს აგრძელებს. ელჩი აღნიშნავს, რომ შტატების ამჟამინდელი ადმინისტრაცია დიდი ენთუზიაზმით არ უყურებს მრავალმხრივ თავისუფალი ვაჭრობის ხელშეკრულებებს, თუმცა ქართულ მხარეს იმედი აქვს, რომ ამ კუთხით გარკვეული ძვრები მაინც იქნება. ჩვენ ამერიკის შეერთებულ შტატებთან გვაკავშირებს ძალიან მჭიდრო თანამშრომლობის მიმართულებები, რომლიდანაც ალბათ განსაკუთრებით გამოსაყოფია ერთის მხრივ უსაფრთხოებისა და თავდაცვის მიმართულება, მეორეს მხრივ ვაჭრობისა და ეკონომიკური ურთიერთობები. ჩვენ ძალიან აქტიურად მუშაობთ როგორც სავაჭრო წარმომადგენლის ოფისთან, ასევე ადმინისტრაციასთან, კონგრესთან, თეთრ სახლთან, სახელმწიფო დეპარტამენტთან, რათა საქართველოსთან მეტი ვაჭრობის, თავისუფალი ვაჭრობის, სამართლიანი ვაჭრობის შესაძლებლობები გავაჩინოთ.
თიზების შესახებ კანონში ცვლილებებს უახლოეს 60 თვეში ელოდებიან. ამასთან დაკავშირებით BMG-სთან ქუთაისის უოლინგის თავისუფალი ინდუსტრიული ზონის ხელმძღვანელი აცხადებს. სოსონი ბლაძე ამბობს, რომ შესაბამის უწყებებთან კოორდინაცია უკვე არის. შექმნილია კანონპროექტის პირველი ვარიანტიც, რომელიც თანამედროვე გამოწვევებს პასუხობს და თავისუფალ ინდუსტრიულ ზონებს უფრო მიმზიდველს გახდის. თიზების შესახებ კანონპროექტში ცვლილებებს 4 თავისუფალი ეკონომიკური ზონა უჭერს, ესენია თბილისის, ფოთის და ქუთაისის 2 ინდუსტრიული ზონა. სახელმწიფოც არ ფლობდა ინფორმაციას თუ რა პრობლემები შეიძლება და წარმოშობილიყო. დღეს ეს პრობლემები უკვე აშკარად სახეზეა. იმდენად რამდენადაც თიზებმა უკვე განიცადეს ევოლუცია, განვითარდნენ და უკვე მრავალი კომპანია მოღვაწეობს საქართველოში თავისუფალ ინდუსტრიულ ზონებში. აქ საუბარია რამოდენიმე ასეულ კომპანიაზე. პოტენციალი ძალიან დიდია, თუმცა თქვენ როგორც სწორედ აღნიშნეთ, არის პრობლემები საგადასახადო კანონმდებლობის თვალსაზრისით. ეს ძირითადად შეეხება საბაჟო მიმართულებას. იანვარში გახდება ცნობილი, რომელი მედიკამენტების ბაზარს შეისწავლის კონკურენციის სააგენტოს. სააგენტოს ხელმძღვანელის ნოდარ ხადურის განცხადებით, მისი უწყება იმ მედიკამენტების ბაზრის შესწავლას გეგმავს, რომელთაც საქართველოში ყველაზე მეტი მომხმარებელი ჰყავთ. ხადურის უწყება ფარმაცევტული ბაზრის შესწავლას სახალხო დამცველის რეკომენდაციის შესაბამისად იწყებს. სეგმენტების გამოყოფაზე ვასრულებთ უკვე მუშაობას და 1 იანვრისთვის ალბათ ჩვენ უკვე გვექნება კონკრეტული ის წამლები, რომლებზე მონიტორინგსაც დავიწყებთ. ყველაფერს ვერ დავიწყებთ, ჩვენი რესურსი ამას არ ეყოფა, მაგრამ საკმაოდ აქტიურად ვიმუშავებთ. საქართველოს ტურიზმის განვითარების ფონდსა და მერიოტს შორის ფრანჩაიზინგის ხელშეკრულება გაფორმდა. ამ ხელშეკრულების საფუძველზე თაბურის ქედზე არსებულ სასტუმრო მერიოტს საერთაშორისო ქსელის უმაღლესი კლასის ავტოგრაფ კოლექშენის ბრენდის სტატუსი ოფიციალურად მიენიჭება. სასტუმროს ოპერირება შეფს სასტუმროების მართვის კომპანია უზრუნველყოფს. ამინდის პროგნოზის სპონსორია SEU დეველოპმენტი. ამინდის პროგნოზის სპონსორია სადაზღვევო კომპანია უნისონი. თავისუფალი დაზღვევა თქვენი სიმშვიდისათვის. ახლა უკვე ამინდის პროგნოზის დროა საქმიანი დილაში. გარემოს ეროვნული სააგენტო გვატყობინებს, რომ ამინდი განპირობებული იქნება ამიერკავკასიის ჩრდილოეთიდან მოქმედი ცივი ჰაერის მასების და სამხრეთიდან მოქმედი შედარებით თბილი და ნოტიო ჰაერის მასების ურთიერთქმედებით. შესაბამისად, მოსალოდნელია დროგამოშვებით უღრუბლიანობის მომატება, ზოგან იქნება ნალექი, მაღალმთაში მოთოვს კიდეც და იქროლებს ცვალებადი მიმართულების ქარი. სოხუმში მაგალითად 13 გრადუსია მოსალოდნელი, 12 გრადუსი იქნება ბათუმსა და ქობულეთში, მცირე წვიმის ფონზე ორივე ქალაქში. ქუთაისში ციწვიმები აქ 11 გრადუსი დაფიქსირდება, ზუგდიდში მცირე წვიმა და 12 გრადუსია ნავარაუდევი. ოზურგეთში ციწვიმებს და 13 გრადუსამდე გათბება ჰაერი. ოში 7 გრადუსია მოსალოდნელი, უმეტესად უნალექოდ ჩაივლის დღე. გორში 8 გრადუსს მიაღწევს ტემპერატურა და აქაც უნალექო დღე იქნება. ცხინვალში ტემპერატურა ასევე 8 გრადუსია მოსალოდნელი, მარნეულში 9 გრადუსი დაფიქსირდება და რუსთავში 9. ახალციხეში წვიმა და ამ ყველაფრის ფონზე 6 გრადუსამდე გათბება ჰაერი, ბორჯომში მხოლოდ 5 გრადუსი იქნება მცირე წვიმასთან ერთად. ბაკურიანსა და ახალქალაქში კი მოთოს და 1 და 2 გრადუსი იქნება შესაბამისად. სტეფანწმინდაში უმეტესად უნალექო მიწვ ვარაუდობენ, დღეს და 2 გრადუსია მაქსიმალური ტემპერატურა, თელავში 10 გრადუსამდე მიაღწევს ჰაერის ტემპერატურული მაჩვენებელი და თბილის რაც შეეხება ღრუბლიანობა მოიმატებს, უმეტესად უნალექოდ ჩაივლის დღე და იქროლებს დასავლეთის მიმართულების ქარი. ტემპერატურა კი მაქსიმუმ 9 გრადუსი დაფიქსირდება. ანას მადლობა, ჩვენ კი ვნახოთ დღევანდელი საქმიანი დილის თემატიკას, სპიკერები, ძალიან საინტერესო თემებს გავშლით, სხვა შორის სულ რამდენიმე წუთშიც. მანამდე კი ტრადიციული საქმიანი დილის ანონსი, შემდეგ რეკლამა, მეტი შემოსავლები BMG-ს და TV-ს. 21 დეკემბერს დილას საქმიანად იწყებენ ალექსანდრე ღვთისიაშვილი, ნიკოლოზ რევაზიშვილი, ნინო ევგენიძე, ნაზი მაზანიშვილი, მარიამ გორდაძე, ლევან ქარდავა და ლევან ჩიკვაიძე. დილა საქმიანია TV-ზე.
მიმდინარე კვირაში საქართველოში ტრადიციული ამბასადორული არ შედგა და ქართულ დიპლომატებს თავითი დაქალაქში მთელი საგარეო საქმეთა სამინისტროს წარმომადგენლობის მხრიდან მთელი მსოფლიოდან კონფერენციის ფორმატში მოუყარეს. ეს იყო კონფერენცია და ასევე გუშინ ამ სტუდიაში ვსტუმრობდნენ და ევროკავშირის საქართველოს ბიზნეს საბჭოსა და საგარეო საქმეთა სამინისტროს თანამშრომლობის პარლებში. საზღვარგარეთ საქართველოს დიპლომატიური მისიის ხელმძღვანელები, ქართული ბიზნესის სექტორის წარმომადგენლები შეხვდნენ, ეს ყველაფერი გუშინ წინ ხდებოდა საღამოს. ქართული დიპლომატები და ბიზნესმენები კი გუშინ წინ უცხოური ინვესტიციების მოზიდვასა და უცხოელ პარტნიორებთან სავაჭრო ეკონომიკური თანამშრომლობის განვითარების პერსპექტივებზე, შესაძლებლობებზე მსჯელობდნენ. დატვირთული დღეების მიუხედავად ჩვენ დღესაც ვაგრძელებთ უკვე BMG-ის მაყურებლისათვის ასეთ თემებზე საუბარს და რა თქმა უნდა ვაგრძელებთ სტუმრობთან ერთად ალექსანდრე ღვთისიაშვილი, საქართველოს საგარეო საქმეთა მინისტრის მოადგილე და ნიკოლოზ რევაზიშვილი, საქართველოს საელჩო ელჩი ყატარში შემოგვიერთდა. მადლობა იმისთვის რომ ხართ ჩვენთან ერთად. მშვიდობის, მადლობა მოწვევით. ვიხარე რომ ხართ ჩვენთან ერთად. საგარეო საქმეთა სამინისტრომ გადაწყვიტა გარკვეული კორექცია შეეტანა ფორმატში. ამბასადორიალი კონფერენციის ფორმატში მიმდინარეობს. ეს კონფერენციაც მრავალდღიანია, რამდენიმე ჩემი მეგობარი ელჩი სრულიად გათანგული ხდება ყოველი დღის ბოლოს. თუმცა რჩებათ ენერგია რომ გავიზიარონ ძალიან მნიშვნელოვანი ინფორმაციები, რაც მათ მიიღეს სახელმწიფო უწყებებიდან ერთმანეთთან კომუნიკაციისას. რა ტიპის ფორმატი დაიგეგმა, ბატონო ლიკო, რაც შეიცვალა, რაზეც ბატონი ზალკალიანი საუბრობდა ბიზნესმენებთან შეხვედრისას და მისცემ თუ არა ამას ტრადიციულ სახეს მომავალ წელსაც და შემდგომ წლებში. მადლობა ბატონო ირაკლი. ნამდვილად ასია, შეცვლილი არის ფორმატი. მოგეხსენებათ, ეს არის ერთ-ერთი ძირითადი ღონისძიება წლის განმავლობაში, სადაც ჩვენი დიპლომატიური წარმომადგენლობების ხელმძღვანელები იკრიბებიან. ამ ღონისძიების ფარგლებში ხდება ჩვენი გაწეული საქმიანობის ერთგვარი შეჯამება, ხდება მომავალი გეგმების დასახვა. ამ ფორმატში კოლეგებს აქვთ საშუალება რომ ერთმანეთს გაუზიარონ, გამოცდილება ერთმანეთს მიაწოდონ ინფორმაცია თავიანთი ჩატარებული საქმიანობის შესახებ, მიაწოდონ ეს ინფორმაცია მთავრობის წევრებს, მოისმინონ მთავრობის წევრებისგან სამომავლო გეგმები, რომელსაც შემდეგ ასევე გაითვალისწინებენ თავის საქმიანობაში. და აქედან გამომდინარე მიზანშეწონილად ჩავთვალეთ რომ ესეთ დიდი ღონისძიებას პირველ რიგში რა თქმა უნდა სახელი შეგვეცვალა და დაგვერქვა კონფერენცია, იმიტომ რომ ამას კონფერენციის სახე აქვს და მეორე რაც წელევანდელი შეხვედრის განმასხვავებელი იყო, ეს არის ის რომ ჩვენს დიპლომატიურ წარმომადგენლობების ხელმძღვანელებს ჩვენ ელჩებს უფრო მეტი საშუალება აქვთ, უფრო მეტი დრო აქვთ ინტერაქციისთვის, დისკუსიისთვის, მსჯელობისთვის, რაც ჩვენი აზრით გაცილებით უფრო სასარგებლოა და უფრო მეტი შედეგის მომტანი იქნება მომავალში. დატვირთვაში ასევე გამოიკვეთა ცალსახად, ყოველ შემთხვევაში იმ შეხვედრაზე, რომელსაც მე პირადად დავესწარი, აქცენტირება სამინისტროს ხელმძღვანელების მხრიდან, მე თქვენს გამოსვლასაც უსმინე მინისტრისას, სხვა მესვეურების სამინისტროსი, ეკონომიკურ და ბიზნეს ურთიერთობებზე აქცენტირება, სახეცვლილი ინიციატივა ინსტიტუტისა, რომელიც თორშტები ატაშეს რანგში უნდა ყოფილიყო და იქნება ეკონომიკური დესპანის წარმოდგენილი, თუმცა ეს არც ერთ შემთხვევაში არ აკნინებს და დღევანდელ ელჩის სტატუსს, რომელთაც მთავარი ფუნქცია კვლავ რჩებათ იყვნენ ქართული ბიზნესის ძალსაღად ესპანები იმ ქვეყნებში, სადაც არიან მივლენილები საქართველოს სახელით. ამ მიმართულებით რა კონკრეტიკა დაიგეგმა ბატონო ლექსა? პირველ რიგში მინდა თქვა ის, რომ ჩვენთვის ეკონომიკური მიმართულება, ეკონომიკური დიპლომატიის წარმატებით განხორციელება ერთ-ერთი მთავარი პრიორიტეტია. როგორც მოგეხსენებათ, ზოგადად ჩვენი მიზანია რომ წარმატებულად განხორციელდეს სამთავრობო პროგრამა, დიპლომატიური მისიები აქტიურად მუშაობენ იმისთვის, რომ არსებული შესაძლებლობები, რაც კი უკვე გვაქვს შექმნილი, ეს იქნება თავისუფალი ვაჭრობის მიმართულებით თუ ინვესტიციების მოზიდვის მიმართულებით, ექსპორტის მიმართულებით მაქსიმალურად გამოიყენოს ქართულმა ბიზნესმა. განვითარდეს ქართული ბიზნესი, დაინერგოს ახალი ტექნოლოგიები, გაფართოვდეს წარმოება, იყოს უფრო მეტი სამუშაო ადგილები, მეტი პროდუქტი აწარმოონ და ექსპორტიც გაიზარდოს. აქედან გამომდინარე
თვლი რომ ბიზნესთან შეხვედრა როგორც ესეთი არის ძალიან მნიშვნელოვანი და ჩვენ როგორც სწორედ აღნიშნეთ ერთ-ერთი ეს შეხვედრა ქონდა ამბასადორობის ფარგლებში სადაც ჩვენ შესაძლებლობა მოგვეცა ჩვენი საქმიანობის შესახებ მოგეწოდებინა ინფორმაცია ასევე მოგვესუნა ბიზნესის მხრიდან მათთან რა განვითარებები ხდება რა საჭიროებები აქვს და რითი შეგვიძლია დავეხმაროთ რაც შეეხება კომერციულ ატაშეებს და კომერციულ დესპანებს ჩვენ თვლით რომ ეს ძალიან სასარგებლო ნაბიჯი იქნება გადადგმული უბრალოდ ჩვენ კომერციული ატაშეების დონე ავწიეთ დესპანების დონეზე გამომდინარე იქიდან რომ საელჩოები არიან ერთ-ერთი ძირითადი ქსელი ჩვენი საელჩოები არიან ერთ-ერთი ძირითადი ქსელი საზოგადოებრივ რომელსაც უხდება და რომლის მიზანიც არის შესაძლებლობების იდენტიფიცირება ადგილზე იქ ქვეყნებში ბიზნესთან ურთიერთობა მათ შორის სხვილ ბიზნესთან ურთიერთობა რათა მოიზრდონ ეს ბიზნესი საქართველოში ჩაადებინონ ინვესტიციები გაახსნებინონ წარმომადგენლობები შექმნან უფრო მეტი სამუშაო ადგილი და ასე შემდეგ ამიტომ ჩვენ გადავწყვიტეთ ეკონომიკის სამინისტროსთან სახელმწიფო კანცელერიასთან ერთად ბატონ პრემიერ-მინისტრთან ერთად რომ უკეთესი იქნებოდა ამ ხალხის უფრო მაღალი რანგით გაშვება იქ შესაბამისად უფრო მეტი პროფესიონალიზმის მქონე ადამიანები საწყის ეტაპზე არის ესე იგი დაგეგმილი 6 ქვეყანაში იმიტომ რომ მაინც ახალია ეს ჩვენთვის ასე ვთქვათ ერთგვარი საპილოტო პროექტი იქნება 6 ქვეყნიდან დავიწყებთ დაიფარება რეგიონალური ქვეყნები და შემდეგ პროცესში ვნახავთ რა იქნება დასახვეწი და ამის მიხედვით აი ამ საპილოტო პროექტში სტრუქტურა დაახლოებით როგორ არის გასაგებია მთავრობის პოლიტიკა გეგმა ყველაფერი რაც ერთიანად ყოველთვის სახელმწიფო დოკუმენტი შეიძლება იყოს ან სახელმწიფო საინფორმაციო თქვათ წყარო მაგრამ მეორეს მხრივ თუ შეგვიძლია დღეს თქვათ რაიმე თქვათ ჩარჩოზე როგორი ფორმით ითანამშრომლობენ რა იქნება მათი ვალდებულებები როგორ შეიძლება რომ ისინი წარმოვიდგინოთ თქვათ ადგილობრივ ბიზნესებთან თუ სხვა ფორმის წარმომადგენლებთან კომუნიკაციაში იმისათვის რომ ინვესტიციები მოისდონ რამე უფრო კონკრეტული თუ არის ამ პროექტის ფარგლებში ამ დროისთვის გაწერილი ესე იგი ზუსტად რომ მაგიხსნათ ესეთი მდგომარეობა დღევანდელ დღისთვისაც ძალიან აქტიურად მუშაობენ ჩვენი საელჩოები ყველა საელჩოში ყავს ერთი ადამიანი რომელიც ეკონომიკური მიმართულებით მუშაობს მოგეხსენებათ რომ არა გვაქვს ჩვენ ესე იგი ხალხმრავალი საელჩოები არის საელჩოები რომლებშიც წირი რაოდენობა ადამიანების და გამომდინარე იქიდან რომ ამ წირი რაოდენობით არის შესაძლებელი და ჩვენ ხედავთ ამას რომ მნიშვნელოვანი და ხელშესახები და კარგი შედეგები გვაქვს შემიძლია ვთქვა რომ მარტო მიმდინარე წელს 53 ბიზნეს დელეგაცია იყო ჩამოყვანილი მხოლოდ საელჩოების მეშვეობით. ამიტომ გადავწყვიტეთ რომ ეს ადამიანები რომლებიც მხოლოდ ეკონომიკაზე მიმართული ადამიანები იქნებიან გაცილებით მეტი შედეგის მომტანი იქნება იმიტომ რომ მოგეხსენებათ რომ საელჩოს ეკონომიკის გარდა კიდევ სხვა დატვირთვაც აქვს უამრავი საქმე არის იქ და ხშირად არასაკმარისი დრო არის. არ თუ არსებობს რაიმე წინასწარი დოკუმენტი, რომელთაც ვთქვათ, რომელიმე ქვეყნის მიმართ განსაზღვრული არის დარგების სფეროები ან კონკრეტული ბიზნესები, რომელიც იქნება სამიზნე სამუშაოდ, რაც ჩვენთვის შეიძლება იყოს საინტერესო. ეს უკვე ამ ადამიანებმა თვითონ უნდა განსაზღვრონ, ჩვენთან ერთად, რა თქმა უნდა, მათთან მუშაობა მოხდება საგარეო საქმეთა სამინისტროს მხრიდან და ასევე ძალიან აქტიურად იქნება ჩართული ეკონომიკის სამინისტრო, სამუშაო გეგმა განისაზღვრება ამ ფორმატში, ანუ სამხრივ ფორმატში ჩვენ დავხდებით და ვიმსჯელებთ და მხოლოდ ამის შემდეგ იქნება კონკრეტული გეგმა გაწეული რა უნდა გააკეთოს. იქ იდენტიფიცირებული იქნება თუნდაც კონკრეტული კომპანიები, რომლებთანაც მოუწევს ამ ადამიანებს მუშაობა. ამიტომ ამაზე ჯერ ასეთი კომპანიები, საინვესტიციო ფონდები და ზოგადად ინსტიტუციური ინვესტორების სიმრავლეს, უпроსორად სიმრავლეს კი არა, არაფერს არ უჩივის ყატარი. ყველას თავისი პრობლემა აქვს, ხუმრობდით კიდეც დასაწყისში ჩვენი საუბრისას და ვიდრე ბატონ ნიკოლოზ ჟევაზიშვილთან გადავართ საუბრით, იგი საქართველოს წარმომადგენელია და ელჩი არის ყატარში, სწორედ ეს არის ქვეყანა, სადაც მართლა ჭარბი ფინანსებია, მაგრამ რა შესაძლებლობები გამოიკვეთა ამ კონფერენციის ფარგლებში ბატონ ნიკოლოზ მე გულისხმობ ვიდრე ყატარზე გადავალთ საუბარზე და კონკრეტულ გეგმაზე ან როგორ შეაჯამებით 2018 წელს მაინტერესებს გამოიკვეთა თუ არა კონკრეტული აი როგორ თქვა გამოწვევები რომელიც აი ამ ინტერაქციისას სახელმწიფო უწყებებთან თქვენს კოლეგებთან რაც დახვეწ თქვენ საქმიანობას 2019 წელს და მიიღეთ მეტი ინფორმაცია რაც აქამდე თქვა მოისაკლისებდით თუ ესეთი არსებობდა
დიდი მადლობა მოწვევისთვის პირველ რიგში მე თქვენი გადაცემის აქტიური მაყურებელი ვარ და მიხარია. დიდი მადლობა. აქ ვარ, რა თქმა უნდა, ესეთი შეკრებები დედაქალაქში ჩვენთან ყოველთვის კარგია, ჩვენ კოლეგებთან ურთიერთობისთვის, სხვადასხვა უწყობებთან ურთიერთობისთვის, ჩვენ საქმიანობის ერთ-ერთი ძირითადი მიმართულება არის კოორდინირება სხვადასხვა უწყობებთან, მივიღოთ ინფორმაციები საქართველოში არსებულ საინვესტიციო პროექტებთან დაკავშირებით, სხვადასხვა მიმდინარე მოვლენებთან დაკავშირებით და ესეთი კონფერენცია, როგორც იყო ამბასადორიალის კონფერენცია, იყო ძალიან კარგი შედეგების შეჯამებისთვის და მომავალი გეგმების დასახვისთვის. ჩვენ გვქონდა თემატური შეხვედრები რეგიონებთან დაკავშირებით, ეკონომიურ მიმართულებებთან დაკავშირებით და ასევე ხვალაც გვეგმავთ უწყებებთან შეხვედრას კონკრეტული სამუშაო ფორმატში, რომ განვიხილოთ სამომავლო გეგმები და მე ვთვლი, რომ ესეთი შეხვედრები ძალიან კარგი არის ხოლმე როგორც შედეგების შეჯამებისთვის, ასევე სამომავლო გეგმების დასახვისთვის. კი ბატონო, წეგანას ვკითხულობთ თქვენი კონკრეტული ქვეყნის მაგალითზე, სადაც თქვენ ხართ წარმოდგენილი, თქვენთვის რა არის პრიორიტეტული, რა მიმართულებით მუშაობთ იმისათვის, რომ ყატარიდან საქართველოში ინვესტიციები იყოს წამოსული, როგორი ტიპის ბიზნესებთან გაქვთ ურთიერთობა და ვინ არიან სამიზნე აუდიტორია? ყატარი, როგორც მოგესწრებით, არის ერთ-ერთი ყველაზე მდიდარი ქვეყანა. ერთ სულ მოსახლეზე მთლიანი შიდა პროდუქტი დაახლოებით 64,000 ამერიკული დოლარს უთანაბრდება. ძირითადი შემოსავალი ყატარის არის ბუნებრივი აირი და არა ნავთობი. ყატარი არის პირველი ექსპორტიორი ქვეყანა მსოფლიოში გათხევადებული ბუნებრივი აირის, ეგრეთ წოდებული LNG-ს. ყოველწლიური წარმოება მათი არის 70 მილიონი ტონა და მომავალი 5 წლის განმავლობაში გეგმავენ გაზარდონ 100 მილიონ ტონამდე. ეს აძლევს ყატარს საშუალებას, პატარა ქვეყანაა, სულ 2,700,000 მოსახლე ცხოვრობს, აქედან 300,000 არის ყატარის მოქალაქე, დანარჩენი არის ჩასული უცხოური მუშახელი. და ეს ჭარბი ფინანსები, რა თქმა უნდა, აძლევს საშუალებას, რომ ქვეყანა განვითარდეს, მიმდინარეობს უზარმაზარი ინფრასტრუქტურული პროექტები, ემზადებიან 2022 წლის მსოფლიო ჩემპიონატისთვის და გარდა ამისა, აქვთ ჭარბი რესურსები უცხოეთში ინვესტიციების განხორციელებისთვის. 2005 წელს შეიქმნა ყატარის საინვესტიციო საზოგადოება, რომელიც ძირითადად სახელმწიფო ფონდია, რომელიც უწევს კურირებას ყატარის სახელმწიფო ფულის უცხოეთში ინვესტირებას და გადინებას. დაახლოებით აქტივები 350 მილიარდ ამერიკულ დოლარს უთანაბრდება. ფლობენ აქტივებს ყველა მიმართულებით, სპორტი, პარი სან-ჟერმენი, ტოტალი, Volkswagen-ი, საფინანსო სექტორი, ლონდონის საფონდო ბირჟა, ბარკლი ბანკი, ყველგან აქვთ ნაყიდი აქციები. ეხლა რაც შეეხება საქართველოსთან ამ სააგენტოს ურთიერთობას, ჩვენი ერთ-ერთი ძირითადი მიზანია, რომ ის დავაინტერესოთ საქართველეთი გეოგრაფიული მდებარეობას, რომ გადავხედოთ სააგენტოს პრიორიტეტი არის დასავლეთ ევროპა, აღმოსავლეთ აზია და ამერიკის შეერთებული შტატები, თუმცა არსებობს პრეცედენტები, როდესაც დაინტერესდნენ ყატარიანი მონარქიული სახელმწიფო, მის სათავეში დგას ემირი და ემირი არის აგრეთვე ამ სააგენტო საგარეო საქმეთა მინისტრი ბორდის თავმჯდომარე არის სააგენტოსი ემირი კიდევ სამეთვალყურო საბჭოს მარეგულირებელია და ემირიც უწევს კურატორობას და არის პრეცედენტები, როდესაც ემირის და ბორდის უშუალო მითითებით არაპრიორიტეტულ ქვეყნებშიც ხდება ინვესტირება. ჩვენთვის მთავარი არის პირველ რიგში საბაზისო ხელშეკრულებების გაფორმება ყატართან. ეს არის ეკონომიკური ხასიათის ხელშეკრულები, ინვესტიციების ურთიერთდაცვის ხელშეკრულება, სავაჭრო ეკონომიური ურთიერთობის განვითარების ხელშეკრულება. უკვე ყატარის მხარესთან დავასრულეთ ტექსტზე მუშაობა, საბოლოო ტექსტი შეთანხმებულია. ეხლა ველოდებით უმაღლესი ან მაღალი დონის ვიზიტს, როგორც დოჰაში, ისე საქართველოში. მე მირჩევნია, რომ თბილისში განხორციელდეს ეს ვიზიტი, იმიტომ რომ ყოველთვის ჯობია ადგილზე ჩამოვიდნენ, ადგილზე გაიცნონ საინვესტიციო პოტენციალს და შემდგომ მიიღონ გადაწყვეტილება და ამ ხელშეკრულებების ხელმოწერის შემდგომ უკვე შესაძლებელი იქნება, რომ კონკრეტული პროექტები წარვადგინოთ ამ სააგენტოში. ეს ფიქრობთ, რა შეიძლება იყოს წარდგენა, ეს იქნება მაგალითად სასტუმრო ბიზნესის მათი დაინტერესება. ძირითადად უძრავი ქონებით არის დაინტერესებული, დიდი სამსახური აქვს ამ სააგენტოს, რომელიც მსოფლიოს მასშტაბით ფლობს დაახლოებით 50 სასტუმროს, უძრავ ქონებას, თაუერებს, თათამბჯენებს და ეს საზოგადოება, ხო ბატონო? ეს საზოგადოება. საზოგადოებას ყავს კომპანიები.
კატარ დიარი, კატარა ჰოსპიტალიტი, სხვადასხვა სფეროში მიმართულებების მიხედვით და უძრავი ქონება და სასტუმრო არის ერთ-ერთი ყველაზე დიდი მიმართულება. რაც შეიძლება იდეაში დავაინტერესოთ, კი. უძრავი ქონება და სასტუმრო ბიზნესში ინვესტირება თვითონ ყატარელებსაც და ფონზე რომ დაინიშნა მათ შორის ავიარეისები, რომელიც ყატართან უკვე აქტიურად გვაკავშირებს და ფაქტობრივად ეს პრობლემა მოხსნელი არის, ინტერესი შესაძლოა იყოს იგივე. მაგრამ პროგრამა მინიმუმით რჩება სწორედ ის, რომ ეს რაღაც ლეგალური ბაზა გქონდეს, ხო? მემორანდუმების და ეს არის დიახ ძირითადი რაც არის აუცილებელი, რომ ქვეყანასთან ინვესტიციების ურთიერთდაცვის ხელშეკრულება თუ არ გვაქვს ყოველთვის ზოგადად ყველა მდიდარ ქვეყანასთან ესეთი მდგომარეობაა და ესე მუშაობენ. პირველ რიგში უნდა არსებობდეს ხელშეკრულება, ბაზა, რის მიხედვითაც იმუშავებენ და მხოლოდ მერე ხდება ხოლმე სერიოზული დიდი ინვესტიციების ჩადება. ბატონო, ყატარის მაგალითზე არის თუ არა უკვე იდენტიფიცირებული მსგავსი ხელშეკრულებებით, რომელი ქვეყნებთან გეგმავთ ჩვენ რომ გქონდეს, მისთანაც არ არის. გითხრათ რომ მაგალითად ეხლა უკვე დასრულებული არის და ხელმოსაწერად მზად არის იაპონიასთან ინვესტიციების ხელშეწყობის და დაცვის შესახებ ხელშეკრულება აქტიურად მიმდინარეობს კანადასთან ესეთი ხელშეკრულების მოლაპარაკება და განხილვა და უახლოეს მომავალში ალბათ კანადასთანაც დავასრულებთ ეს გახდება საფუძველი იმის რომ უფრო გაბედულად შემოვლენ კომპანიები ამ ქვეყნებიდან საქართველოში მაგალითად იაპონიის მაგალითზე შემიძლია გითხრათ რომ ინტერესი ძალიან გაზრდილი არის მომავალ წელს იაპონიასთან დაგეგმილი არის მთელი რიგი ღონისძიებები ვიზიტები საქართველოსთან იაპონიაში, მათ შორის უმაღლეს დონეზეც პრემიერ-მინისტრის ვიზიტის განხორციელების სურვილიც გვაქვს და ხედავთ რომ სულ უფრო მეტი იაპონური კომპანია მოდის საქართველოში, შემიძლია გითხრათ რომ 2 თვის წინ იყო ჰიტაჩის ერთ-ერთი ხელმძღვანელი ჩამოსული, რომელმაც ჩამოსვლამდე პირდაპირ თავისი სურვილი განაცხადა რომ მას აქვს მიზანი რომ იდენტიფიცირება გააკეთოს რამოდენიმე სექტორში შესაძლებლობის, სადაც მეორე უკვე ინვესტიციას განახორციელება. ტოჩინოშინი ყავდეს კარგად კიდევ ერთი ტოჩინოშინი და ბაგრატიონი 1892 წელს საკეს დავიდგავთ აქ. იქნება თუ არა ფონდის სახელმწიფო საზოგადოების, ყატარის სახელმწიფო საზოგადოების ეს გადაწყვეტილება და რჩებიან ისინი უალტერნატივები ბატონ ნიკოლოზ თუ ეს იქნება სიგნალი უკვე დანარჩენი საზოგადოებისთვის რომ გაიზარდოს ცნობადობა. ჩვენ კარგად ნახეთ სახელმწიფო საპარტნიორო ფონდის მიერ ორგანიზებულ ჩინეთში ღონისძიების შემდეგ საკმარისი იყო ჩინეთის ლიდერი მისულიყო, ხელი ჩამოერთმია და ელემენტარული გასაუბრება ყოფილიყო. მე რასაც მიყვებიან ბიზნესმენები, უბრალოდ ყველა კარი ერთიანად გაიხსნა და ფოტო გადაღებული, სადაც ვიღაცა ჩანს ხოლმე, არ ვიცი, ამის ჩვენთანაც გადაიღე ფოტო თუ შეიძლება, რახან თქვენ იმასთან ეგ რა ტიპის გზავნილს გააკეთებს ყატარის ბიზნეს საზოგადოებისთვის. რა თქმა უნდა, თქვენ სწორედ აღნიშნეთ, პირდაპირ რეისები ძალიან მნიშვნელოვანია, კვირაში არის 17 პირდაპირ რეისი და ეს ყველაფერი ქმნის საქართველოს პოპულარობას უფრო მეც. მე რასაც ვაკვირდები, არ არსებობს კომპანიები რო არ შევხვდეთ, არ არსებობს უწყებები არ მივიდეთ და ყველა იცის უკვე საქართველოს, ყველა უნდა აქ ჩამოსვლა და ეს ხელს უწყობს, რა თქმა უნდა, ტურისტი შეიძლება პოტენციური ინვესტორი გახდეს მომავალში. აბსოლუტურად სწორად აღნიშნეთ, რომ მსგავსი პატარა ყატარი დოჰა ეგრეთ წოდებული verbal advertisement ძალიან მუშაობს და რა თქმა უნდა მსგავსი ინიციატივა რომ სახელმწიფო ფონდი წამოვა ინვესტირებაზე მიცემს ბიძგს უკვე კერძო ინვესტორებსაც რომ ეს განახორციელონ თუმცა დაინტერესება ეხლაც დიდია აინტერესებთ ეს რეგიონი კითხულობენ ჩამოდიან აზერბაიჯანი საქართველოს ძირითადად არის კონკრეტული უკვე პროექტები მაგალითად არის კატარული ბიზნესმენთა ჯგუფი რომელიც ჩამოვიდნენ დაინტერესდნენ აქაური უძრავი ქონებით მოეწონათ კრწანიშში გულუას და გორგასლის ქუჩის კუთხეებში შეიძინეს დაახლოებით 18000 კვადრატული შედგა. კი, ნასყიდობა შედგა, შეიძინეს. პროექტი უკვე შეადგინეს, ახლა მერიაში არის, მე რამდენადაც ვიცი, უკვე საბოლოო ეტაპებს გადის პროექტის დასრულების და დაახლოებით 60 მილიონი დოლარის ინვესტიცია. აშენებენ ორ towers, ერთი იქნება სასტუმრო, მეორე იქნება ბინები და დაბლა იქნება სავაჭრო ცენტრი დაახლოებით 100,000 კვადრატული მეტრი.
მშენებლობა არის. ესეთი წარმატებული ეს თუ განხორციელდება, ესეთი წარმატებული პროექტები, რა თქმა უნდა, ბიზნესს მიცემს ირგვლივ ყველასთან, რომ ყველა კატარში მოღვაწე ოჯახებთან, ბიზნესმენებთან, კომპანიებთან, რომ ჩამოვიდნენ. და წარმოიდგინეთ იმ MOU-ს და ხელშეკრულებებს შემდგომ რა თქმა უნდა. კი, და ნახოთ, იმედი გვაქვს, რომ დიდი მადლობა. ბატონ ალეკო, ერთ ხოვნა მაქვს თქვენთან, აგერ პირდაპირ ეთერში, რომ ელჩებს რომ გაისტუმრებთ, ამოასუნთქებთ, იქნებ შეჯამება გავაკეთოთ თქვენი ახალი პოზიციიდან გამომდინარე, გულისხმობ საგარეო საქმეთა მინისტრის მოადგილე, ტრადიციული თემატიკა, ეკონომიკური მიმართულება, რომელიც თქვენ წლებია მიყავდათ საგარეო საქმეთა სამინისტროში, ერთგვარად რომ გავაერთიანოთ, იმიტომ რომ ვიცი რა დატვირთული დღეები არის და თან დღეს და ხვალ კიდევ გრძელდება, ხო? დღეს ბოლო დღე არის ოფიციალური ხვალე, მიუხედავად იმისა, რომ შაბათია, დილის ნაწილი მაინც გვაქვს, ჩვენ უშუალოდ გვექნება შეხვედრა ანაკლიის სპორტის წარმომადგენლებთან, ანაკლიის სიტის წარმომადგენლებთან, აწარმოე საქართველოსთან, ინოვაციების ცენტრთან, რომ უფრო კარგად დავგეგმოთ მომავალ წელს რა შედეგების და რა მიზნების განხორციელება გვჭირდება. რაც შეეხება ჩვენს სტუმრობას, ყოველთვის მზად ვარ და მოხარული ვიქნები მოვიდეთ თქვენთან და საზოგადოებას და თქვენ გაგიზიაროთ ის რასაც ჩვენ ვაკეთებთ და რა გეგმები გვაქვს და შევაჯამოთ და ვითანამშრომლოთ. საქართველოს საგარეო საქმეთა მინისტრის მოადგილე ალექსანდრე ღვთისიაშვილი, მადლობა მას სტუმრობისთვის, დიდი მადლობა ნიკოლოზ რევაზიშვილს, საქართველოს ელჩს ყატარში. სულ მალე რამდენიმე წუთში ვიდეო ვერსიას ამ საუბრისას უკვე BMG-ზე ნახავთ, თუმცა ძალიან ბევრი ინფორმაცია, რომელიც მინისტრის მოადგილემ და ჩვენმა ელჩმა ბრძანეს, ცხადია ცალკე ახალ ამბებად დისტრიბუცია მოხდება ასევე BMG-ზე. კარგი, გავაცილებ სტუმრებს და მალე დაგიბრუნდებით. საქართველოს თბილისში საერთაშორისო არბიტრაჟის გასახსნელად აქტიურ მზადებას იწყებს. სილქროუდ ჯგუფის დამფუძნებელი გიორგი რამიშვილი ბათუმის პორტის არსებული სახით შენარჩუნებას და ნავსადგურის ტერიტორიაზე კიდევ ერთი ტერმინალის მშენებლობას ეწინააღმდეგება. ბანკების ასოციაციის ხელმძღვანელის შეფასებით პასუხისმგებლიანი დაკრედიტების სისტემის შემოღებით მოლოდინი, რომლის საპროცენტო განაკვეთების შემცირდება, მართებულია. ბიზნესი ახლებები დავბრუნდით საქმიანი დილის ეთერში. საქართველოს რკინიგზის სავალი ნაწილი სახელმწიფოს საკუთრებაში დარჩება, მოძრავი შემადგენლობის ოპერირებაში კი შესაძლოა კერძო კომპანიები ჩაერთონ. განაცხადა ეკონომიკის მინისტრმა Pirveli-თან საუბარში. მისი თქმით იქნებიან კერძო კომპანიები, რომლებიც მიიღებენ შეკვეთებს, გადაზიდავენ ტვირთებს და ისარგებლენ სახელმწიფოში არსებული სავალი ნაწილით. ამასთან ეკონომიკის მინისტრი ფიქრობს, რომ ამით საქართველოს რკინიგზის კონკურენტუნარიანობა გაიზრდება. საქართველოს თბილისში საერთაშორისო არბიტრაჟის გასახსნელად აქტიურ მზადებას იწყებს. პრემიერ-მინისტრის თქმით, ახალი დოკუმენტი პარიზში 20 დეკემბერს გაფორმდება, რომლითაც საქართველოს იღებს ვალდებულებას, რომ 2019 წელს საერთაშორისო არბიტრაჟისათვის კანონმდებლობის სრული ადაპტირება მოხდეს. ანგარიში 2019 წელს მოვახდეთ ჩვენი კანონმდებლობის სრულ ადაპტირებას საერთაშორისო არბიტრაჟისთვის, რაც ნიშნავს იმას, რომ საქართველოს და ამ შემთხვევაში თბილისი პარიზის მერე იქნება მეორე ადგილი ევროპაში, სადაც ფუნქციონირებს საერთაშორისო არბიტრაჟი. ყველაზე უფრო მაღალი რეპუტაციის მქონე კომერციული არბიტრაჟი. ეროვნულ ბანკთან მძიმედ მიდის მოლაპარაკებები. ასე უპასუხა BMG-ს კითხვას ბანკების ასოციაციის პრეზიდენტმა საფინანსო სექტორის რეგულაციების ცეფთან შეთანხმების კომენტირებისას. ალექსანდრე ძნელაძე ამბობს, რომ საბანკო სექტორს მოლოდინი აქვს, რომ მას შემდეგ, რაც 1 იანვარს ძალაში შევა რეგულაციები, მათ ცენტრალური ბანკით სრულებების იმპლემენტაციისათვის 2 თვის ვადას მაინც მისცემს. ჩვენი მოთხოვნა იყო, რომ ორთვიანი ყოფილიყო აღნიშნულება და ანუ ხელმოწერიდან 2 თვის ვადა ყოფილიყო იმპლემენტაციისთვის. დღის მდგომარეობით მოლაპარაკების რეჟიმში ვართ, რომ ერთთვიანი ვადა იყოს მოცემული აღნიშნულთან დაკავშირებით. მაგრამ ცოტა მძიმედ მიდის მოლაპარაკება და შესაძლებელია უფრო ტექნიკური ვადა იყოს ეს კონკრეტული პროდუქტების დახვეწასთან დაკავშირებით. ანუ ძირითადი რეგულაციის ძირითადი ნაწილი ვადიანობა, შემოსავლის შესწავლის აუცილებლობა შევა უკვე და შესაძლებელია რაღაცა შეღავათები იყოს კონკრეტულ საკითხებთან დაკავშირებით.
ალექსანდრე ძნელაძის განცხადებით საპროცენტო განაკვეთები მეტნაკლებად შემცირდება, მაგრამ მასზე სხვა უამრავი ფაქტორი ახდენს გავლენას, ამიტომ ცალსახა შეფასებებს ის არ აკეთებს. ბანკების წარმომადგენელი აღნიშნავს, რომ პასუხისმგებლიანი დაკრედიტების შემოღების შემდეგ შემცირდება მსესხებლების რაოდენობა, იქნება მხოლოდ დაბალრისკიანი მსესხებლის ხელმისაწვდომობა და მაღალრისკიანი პროდუქტები ბაზარზე ფიზიკურად აღარ იარსებებს. პასუხისმგებლობიანი დაკრედიტების შემოღებიდან შემცირდება მსესხებლების რაოდენობა, ვისაც ექნება ხელმისაწვდომობა ცეცხლებზე, აქედან გამომდინარე კონკურენცია უფრო მეტი იქნება და არსებული მეტნაკლებად იმოქმედებს საპროცენტო განაკვეთზე, მაგრამ ესე ცალსახად ძალიან რთული იქნება შეფასების გაკეთება, იმიტომ რომ სხვა ფაქტორებიც მოქმედებენ აღნიშნულ საკითხზე, როგორიც არის მაგალითად დედოლარიზაციის პროექტი, რომელიც მეტნაკლებად იპოთეკურ ფორტფელზე ზემოქმედებს პირიქით, ანუ ზრდის მიმართულებით, იმიტომ რომ სავალუტო რესურსი უფრო იაფია ვიდრე ლარის რესურსი. აქედან გამომდინარე, ეს ერთი ცალსახა პროგნოზის გაკეთება შეუძლებელია, მაგრამ ზოგადად რა თქმა უნდა იმოქმედებს კონკრეტული პროდუქტების ჭრილში ცალსახად იმოქმედებს, იქიდან გამომდინარე, რომ მაღალრისკიანი მსესხებლები, როდესაც ვეღარ აიღებენ ეს, იქნება მხოლოდ დაბალრისკიანი მსესხებლების ხელმისაწვდომობა და მაღალრისკიანი პროდუქტები აღარ იარსებებს. იმ ფონზე, რომ რეგულაციების ამოქმედებასთან ერთად ეკონომიკის ზრდის შენელებას სხვადასხვა სექტორის წარმომადგენლები აქტიურად ვარაუდობდნენ, გუშინ ეკონომიკის მინისტრმა თქვა, რომ არსებობს ამბიცია ეკონომიკური ზრდა 7%-მდე გაიზარდოს. გიორგი ქობულიამ ეს განცხადება Pirvelis ეთერში გააკეთა. მინისტრმა ბოლო წლების ეკონომიკური ზრდის ტენდენციის შეფასებისას აღნიშნა, რომ საქართველოს ბოლო წლებია სტაბილურად იზრდება და სიღარიბის მაჩვენებლის შემცირებაც სწორედ ამის დამსახურება. მისივე თქმით, ეკონომიკური ზრდის ტემპის 10%-მდე გაზრდა ძალიან რთულია და აქ ბევრი შიდა ბარიერი არსებობს. არ ვიცი როგორ ავხსნა, მაგალითად, თუ ავტომანქანას აქვს მაქსიმალური სიჩქარე 200 კმ/სთ, ის ვერ წავა 1500 კმ/სთ სიჩქარით, ამბობს ქობულია. ეს იყო Pirvelis ეთერში, თუმცა მან BMG-სთან საუბრისას აღნიშნა ისიც, რომ საქართველოში სადაზღვევო ინდუსტრია განვითარების საწყის ეტაპზეა და მას მხარდაჭერა სჭირდება. საუბრისას სადაზღვევო ინდუსტრიის წარმომადგენლების განცხადებას გამოეხმაურა ეკონომიკის მინისტრი, რომლის თანახმადაც საბანკო სექტორი მათ ავიწროვებს და ინდუსტრია ხელისუფლებისაგან და სხვა შესაბამისი უწყებებისაგან საბანკო ექსპანსიის შეჩერებას ითხოვს. სადაზღვევო სექტორი სხვა ქვეყნებთან შედარებით არის ჯერჯერობით ძალიან დასაწყის ეტაპზე განვითარების და ეს არის ერთ-ერთი მნიშვნელოვანი ეკონომიკის სექტორი ყველა განვითარებად ქვეყანაში და ჩვენც იქითკენ მივდივართ, რომ უნდა გავზარდოთ ამ სექტორის ზომა და მნიშვნელობა და ამისთვის არის საჭირო პირობების შექმნა. სადაზღვევო სექტორის წარმომადგენლებმა კომერციულ ბანკებთან მიმართებით თავიანთი პრეტენზიები კონკურენციის სააგენტოს ხელმძღვანელსაც გააცნეს. ნოდარ ხადურმა ჟურნალისტებთან საუბრისას თქვა, რომ პრობლემებზე შედგა საუბარი, კითხვაზე კი საჭიროა თუ არა კონკურენციის შესახებ კანონის საბანკო სექტორზე გავრცელება, რასაც სადაზღვევო სექტორის წარმომადგენლები ითხოვენ. მან თქვა, რომ კონკურენციის კანონი უნდა გავრცელდეს ყველა სფეროზე, ეს არის ბანკები და ეს არის რეგულირებადი სფეროები. ბანკების ის საქმიანობა, მაგალითად, სადაზღვევო სფეროში, თუ ისინი ქმნიან პრობლემებს, ჩვენ აღნიშნულზე ვიმუშავებთ. მე მქონდა კომუნიკაცია, თუმცა ეს ჯერჯერობით ზეპირი კომუნიკაცია სადაზღვევო სექტორის წარმომადგენლებთან და ჩვენ გავაგრძელებთ მათთან მუშაობას ამ პრობლემების იდენტიფიკაციისათვის, რომელზეც ისინი საუბრობენ. მიწის და მეტროს პროექტირებაზე ტენდერი უახლოეს დღეებში გამოცხადდება. თბილისის მერის თქმით, პროექტის ფარგლებში სამგორიდან ლილოს მიმართულებით 8 ახალი მეტროსადგური აშენდება და მეტროსადგური სამგორის თბილისის აეროპორტს დაუკავშირდება. პროექტის სავარაუდო ბიუჯეტი 80 მილიონი დოლარია. 2019 წლის ბოლომდე სრული ინფორმაცია იარსებებს, მონაცემები კი პროექტის სახით იქნება და პროექტის განხორციელებაც დაიწყება, ამბობს კალაძე. არსებული გეგმით ახალი ხაზის მშენებლობას 2-3 წელი დასჭირდება და სადგურები ეტაპობრივად ექსპლუატაციაში შევა. წინასწარი პროექტით კი სამგორის მეტროს სადგურთან მიწისზედა და სივრცეში მოეწყობა ახალი სადგური, რომელიც დაუკავშირდება არსებულ სადგურს და იქნება ერთგვარი გადასაჯდომი სადგური აეროპორტსა და ლილოს მიმართულებით. Silk-Road ჯგუფის დამფუძნებელი გიორგი რამიშვილი ბათუმის პორტის არსებული სახით შენარჩუნებას და ნავსადგურის ტერიტორიაზე კიდევ ერთი ტერმინალის მშენებლობას ეწინააღმდეგება. მიიჩნევს, რომ ბათუმის პორტს სამრეწველო დანიშნულება არ უნდა ჰქონდეს და სამგზავრო პორტად უნდა იქცეს. საქართველოში ერთ-ერთი ყველაზე მაღალბიუჯეტიანი კომპანიის ერთ-ერთი მფლობელი, რომლის პარტნიორის ბიძინა ივანიშვილის მიერ დაფუძნებული თანაინვესტირების ფონდია, აღნიშნავს, რომ ამის თაობაზე ყველა მაღალ დონეზე იყო საუბარი. Silk-Road ჯგუფი პარტნიორ კომპანიასთან ერთად ბათუმის იახტ
სახლების რეაბილიტაციას და ახალი ნავმისადგომის მშენებლობასაც გეგმავს, რომელსაც კავშირი ჭაჭის კოშკის მიმდებარე ტერიტორიასთან ექნება ბათუმის პორტის გვერდით. აქ Silk Towers და კიდევ 5 მაღალსართულიან შენობას ეგრეთ წოდებულ Silk Tower-ებს ააშენებენ. კომპანია გეგმავს, რომ ეს ადგილი მიმზიდველ მუნიციპალურ ტურისტულ ადგილად გადააქციოს და კომპანიის გეგმაშია ბათუმის სანაპიროს მოადგეს იახტების დიდარი ტურისტებით. ამბობს რამიშვილი და აღნიშნავს, რომ იქვე ახლოს პორტის ტერმინალის არსებობა, როგორც ქიმიური სასუქების გადაზიდვისთვის, იქნება განკუთვნილი კომპანიის მიზნებისათვის ხელსაყრელი არ არის. იმ შემთხვევაში თუ მძღოლების მოთხოვნა არ დაკმაყოფილდება, ახალ წელს დასავლეთის მიმართულებით მძღოლები მგზავრებს არ მოემსახურებიან. ასეთი განცხადება BMG-თან ტრანსპორტის პროფკავშირების თავმჯდომარემ გააკეთა. ლავრენტი ალანი აღნიშნავს, რომ თუ ახალ წლამდე მძღოლების მოთხოვნების დაკმაყოფილება არ მოხდება, საპროტესტო აქციები განახლდება და მძღოლები უბრალოდ გაიფიცებიან. დღეს რკინიგზის სადგურის მიმდებარე ტერიტორიაზე დასავლეთ საქართველოსკენ მიმავალი ავტობუსების და მიკროავტობუსების მძღოლებმა საპროტესტო აქცია გამართეს და ისინი მეტროპლუსის მუშაობას აპროტესტებდნენ. თურქეთის ავიახაზები თბილისსა და ანკარას შორის ავიარეისების შესრულებას იწყებს. BMG-თან კომპანიაში განაცხადეს, რომ ამ ეტაპზე თურქეთის ავიახაზები თბილისის მიმართულებით კვირაში 30, ხოლო ბათუმის მიმართულებით 7 რეისს ასრულებენ სტამბოლიდან. მათი ცნობით ანკარა-თბილისის რეისების შესრულება კი 18 იანვარს დაიწყება. კვირაში 2ჯერ შესრულდება ფრენა ორშაბათობით და პარასკევობით. ეკონომიკური პოლიტიკის კვლევის ცენტრმა ორი კვლევის პრეზენტაცია წარმოადგინა. ერთდროულად გუშინ ერთი ევროპისა და ევროატლანტიკური ინტეგრაციის ეკონომიკური შედეგების საერთაშორისო გამოცდილებას, მეორე კი საგარეო ვაჭრობის ლიბერალიზაციის ფონზე საქართველოს ექსპორტის დინამიკის ცალკეული ასპექტების გაანალიზებას ეხებოდა. რა გამოიკვეთა ამ კვლევის შედეგად? ამას თათია ჩაფიჩაძე გაგვაცნობს. თათია, დილა მშვიდობის. დილამშვიდობის ევროკავშირის ქვეყნებში ქართული ბიზნესისთვის სტაბილური ბაზრის მოძიება ჯერ კიდევ პრობლემად რჩება. მიუხედავად ექსპორტირებული საქონლის გაფართოებისა, პროცესი ნელია, რის მიზეზადაც მაღალ ტექნოლოგიური პროდუქციის ნაკლებობა და შეუსაბამო ფასის სახელდება, რაც პროდუქციას არაკონკურენტულ გარემოში აყენებს. ეკონომიკური პოლიტიკის კვლევის ცენტრის მიერ ჩატარებულ კვლევაში ასევე ნათქვამია, რომ DCFTA-ის ამოქმედებიდან პირველი ზრდის შემდეგ ტენდენცია დასტაბილურდა და ევროკავშირის წილის საექსპორტო ბაზრებში ბოლო წლებში 27-11% შორის მერყეობს. ხელშემშლელ ბარიერებს შორის კი მსოფლიო ბაზარზე დაფიქსირებული სავალუტო, მაკროეკონომიკური და სხვა ტიპის შოკებია დასახელებული. გამოიკვეთა ძირითადად ის, რომ რამდენიმე ბაზრის და რამდენიმე სასაქონლო ჯგუფის მიმართულებით ადგილი აქვს დივერსიფიკაციას, თუმცა მთლიანად ხელშეკრულების ეფექტი ბოლომდე ჯერ არ არის გამოყენებული, ხელშეკრულებას გაცილებით უფრო მეტი შესაძლებლობა აქვს. ამ ეტაპზე ექსპორტირებული საქონელი ძირითადად ნედლეულია, გადამუშავებული საქონელი ნაკლებად არის წარმოდგენილი. მნიშვნელოვანი არის, რომ უფრო მეტად გაიზარდოს ექსპორტირებული საქონლის ვარიაცია და მოხდეს საქართველოს კერძო სექტორის კონკურენტუნარიანობის ამაღლება. საქართველოს ექსპორტის დინამიკის ცალკეული ასპექტების ხუთწლიანი მიმოხილვის კონტექსტში ასევე ნათქვამია, რომ ევროკავშირის ბაზრებისგან განსხვავებით DCFTA-ს ქვეყნებთან ვაჭრობა ხასიათდება უფრო მაღალი რყევებით, რაც ბაზრის ნაკლები სტაბილურობით არის განპირობებული. ამასთანავე აღსანიშნავია, რომ DCFTA-ს ქვეყნებში ძირითადად ეგრეთ წოდებული ტრადიციული პროდუქციის, მაგალითად ღვინის და მინერალური წყლის ექსპორტი ხდება, მაშინ როცა ევროპულ ბაზრებზე ჩამონათვალი უფრო მრავალფეროვანია. ამ ინტეგრაციის კვალობაზე პირველი პარამეტრი, რაც აშკარად თვალსაცემად იზრდება, ეს არის საგარეო ვაჭრობა. ჩვენი საქართველოსთან გატანილი პროდუქციის ასორტიმენტი მართალია ვრცელი არ არის, მაგრამ ეს ასორტიმენტი დროთა განმავლობაში ფართოვდება და ასევე ფართოვდება გატანილი პროდუქციის რაოდენობაც, ასე ვთქვათ, მოცულობა ფიზიკური პარამეტრებითაც და ასევე მონეტარული ღირებულებითაც. თავარია, რომ არ შეეშალოს ხელი ეკონომიკურ განვითარებას და მე ეკონომიკას თავად გვიჩვენებს. რაც შეეხება კვლევას ევროპისა და ევროატლანტიკური ინტეგრაციის ეკონომიკური შედეგების საერთაშორისო გამოცდილების შესახებ, ამ კვლევაში ნათქვამია, რომ შესწავლილ 12 ქვეყანაში, რომელიც ევროკავშირში 2004-2007 წლებში გაწევრიანდნენ, ვაჭრობა 2000 წელთან შედარებით 33%-ზე მეტად გაიზარდა. საქართველოს და აღმოსავლეთ პარტნიორების ქვეყნებში კი მხოლოდ 2%-ით. ასევე ევროკავშირში ინტეგრაციის შემდეგ შესწავლილ ქვეყნებში გამოიკვეთა ინვესტიციებისა და ინოვაციების მკვეთრი ზრდა და უმუშევრობის დონის შემცირება. მაგალითისთვის, ინტეგრაციიდან 4 წელიწადში უმუშევრობა 10.1%-დან 6.1%-მდე შემცირდა. დროის ამავე პერიოდში კი საქართველოში იგივე უმუშევრობა 12.6%-დან 16.5%-მდე გაიზარდა.
გამოიკვეთა იმ პარამეტრები რეგულირების შესრულების და მისი მონიტორინგის მიმართ. როგორც აღმოჩნდა, ყველაზე მნიშვნელოვანი ცვლილება საგარეო ვაჭრობის თვალსაზრისით არის, თუმცა არ მოხდა ისეთი ეფექტური და სწრაფი ზრდა საგარეო ვაჭრობისა, როგორც თავიდან იყო მოსალოდნელი. მიზეზები ბევრია, ესე იგი, ერთი მხრივ ეს არის მეტი დივერსიფიკაციის აუცილებლობა საგარეო ვაჭრობისა, იმიტომ რომ ევროკავშირთან ვაჭრობის დროს სწორედ დივერსიფიცირებული პროდუქტი გადის, საჭიროა პროდუქტის ხარისხის აწევა, საჭიროა ძალიან მაღალი სტანდარტის პროდუქტის წარმოება, რათა ევროკავშირი დაინტერესდეს. გარდა ამისა, რა თქმა უნდა, საჭიროა ხელშეწყობა მცირე და საშუალო მეწარმეობებს. კვლევის პარალელურად ტრადიციულად მომზადდა რეკომენდაციებიც, რომელიც კერძო სექტორის გაძლიერებისა და ამ მიმართულებით სწორი მაკროპოლიტიკური პოლიტიკის შემუშავებას და ასევე ბიზნეს და საინვესტიციო გარემოს გაუმჯობესებას ითვალისწინებს. კვლევა ფონდი ღია საზოგადოება საქართველოს დაფინანსებით მომზადდა და მისი მიზანი შესაბამისი პოლიტიკის შემუშავება და იმ ეკონომიკური სარგებლის პროგნოზირება იყო, რომელიც საქართველოს ევროკავშირში გაწევრიანება შეუძლია მოუტანოს. დათიას მადლობა. ტრადიციულად წყობრივი, კარგი, საინტერესო ჩართვისთვის. ამ კვლევის დეტალებზე კი საუბარს ნინო ევგენიძესთან გავაგრძელებთ. IPRC-ის აღმასრულებელი დირექტორი დილას ყოველთვის საქმიანად იწყებს, მაგრამ ახლა სტუდიაში უბრალოდ არის ჩვენთან ერთად. ნინო, მადლობა. დილამშვიდობის მოგესალმებით.ამდენ ახალწელს გილოცავთ და მაინტერესებს ეს და ხელშეკრულების შესაძლებლობები არ არის გამოყენებული ბოლომდე. დიახ. იყო თუ არა მეტის მოლოდინი? სურვილი ყველას მეტი გქონდა, მაგრამ რაც თავარია, იყო თუ არა შესაძლებლობა, რასაც დავაკელით, რომ ჩვენ უფრო ეფექტური და ხელშესახები შედეგები გქონოდა. კიდევ ერთხელ მოგესალმებით, დიდი მადლობა მოწვევისთვის. მოგეხსენებათ ჩვენი საქართველოს ევროატლანტიკურ სივრცეში ინტეგრაცია, ჩვენი ქვეყნის ყოველ შემთხვევაში ჩემთვის ნომერ პირველი პრიორიტეტი გახლავთ და ამიტომაც ყველა ის ღონისძიებები თუ აქტივობები ჩვენი მხრიდან, რასაც ვაკეთებთ, ამ მიზნის, ასე ვთქვათ, დაახლოებასთან არის კავშირში. ამ კვლევამ სწორედ იმიტომ გავაანალიზეთ, ასე ვთქვათ, იმ წევრი ქვეყნების გამოცდილებასთან მიმართებაში და ძალიან დიდი პერიოდი ავიღეთ შესადარებლად, რომ ნათლად გვეჩვენებინა რა კავშირი არის გაწევრიანების პროცესს, ანუ წევრად გახდომასა და შემდგომ ეკონომიკურ ზრდასა და განვითარებას შორის. როგორც ნახეთ, შედეგი გამოიკვეთა, რომ აღმოსავლეთ პარტნიორობის ქვეყნები ძალიან ჩამორჩებიან ამ, ასე ვთქვათ, იმ პარამეტრებს, როგორიც რა გზაც მაგალითად რუმინეთმა, ბულგარეთმა, პოლონეთმა თუ ასე შემდეგ სხვა ქვეყნებმა გაიარეს და თვალშისაცემია და ასე ვთქვათ, ყურადღება არის მისაქცევი პოლიტიკის შემუშავებლების მხრიდან იმაზე, რომ ეს არ გახლავთ მარტო ვაჭრობის ხელშეკრულება. ეს ხელშეკრულება მოიცავს ბევრად მეტს, ვიდრე თავისუფალი ვაჭრობა არის. ეს ხელშეკრულება გულისხმობს ჩვენი კერძო სექტორის, განათლების სისტემის, იმ, ასე ვთქვათ, სადაც ესეთი გარღვევები გვაქვს, იმ სექტორების განახლებასა და განვითარებას და სწორედ ამ მიმართულებით მოეთხოვება ხელისუფლებას რეფორმების მყისიერი და დროული გატარება. ამიტომაც დადგა ჩვენთან უფრო ნაკლები შედეგი, ვიდრე შეიძლება გამხდარიყო. კიდევ ერთხელ ვიმეორებ, თუ უკეთესად გამოვიყურებით, ვიდრე აღმოსავლეთ პარტნიორობის სხვა ქვეყნები, შეგახსენებთ ამ ქვეყნების ჩამონათვალს. ესენი არიან აზერბაიჯანი, სომხეთი, ბელორუსი, უკრაინა, მოლდოვა და ნუ ხანდახან რუსეთსაც განიხილავენ. თუ ჩვენ გონია, რომ ამათ ფონზე კარგად გამოვიყურებთ და ეხაროდეს რაღაცა სატრაბახო არის, მაშინ ამ მიზანს, რასაც ჩვენი ქვეყნის ევროატლანტიკურ სივრცეში ინტეგრაცია ქვია, ცოტა ჩამოვრჩებით აშკარად ტემპებით და განვითარებით. მეორე სხვა მიზეზებში დასახელებული დროულად გასატარებელი რეფორმების გარდა არის თუ არა სხვა რამე გარემოება, რაც ხელს გუშლის, რომ არსებული გამოვიყენოთ? კი ბატონო, რეფორმები არის ეს ერთადერთი პასუხი ყველა იმ გამოწვევაზე, რუსეთის ოკუპაციის და როკვია მტრების შემოსევიდან დაწყებული ქვეყნის განვითარების ამოცანით დამთავრებული, თუ რითი შეუძლია ამ ქვეყანას უპასუხოს ამ გამოწვევებს და წინ წავიდეს. სხვა შემთხვევაში ჩვენ სხვა, ასე ვთქვათ, ალტერნატივა სამწუხაროდ არ გაგვაჩნია. ვართ ძალიან პატარა ქვეყანა, ძალიან რთულ გეოპოლიტიკურ, ასე ვთქვათ, გარემოში და სხვა შანსი განვითარების და ამ თავის დაღწევის, მოკლედ ამ უმძიმესი მდგომარეობიდან სხვა შანსი არ არის. ამიტომ ერთი საინტერესო ნაწილი იყო თათიასივიოში პრინციპში 13%-დან უმუშევრობის მკვეთრი შემცირება, რაც ხშირად არის ხოლმე ეს ოპონენტების მხრიდან გამოყენებული, რომ იმ შემთხვევაში თუ ჩვენი ევროინტეგრაცია მოხდება, ამას ეკონომიკა ვერ გაუძლებს, მოკლედ არის თუ არა
ეს კვლევა და ეს შედეგები ასევე კარგი საბრძოლო ინსტრუმენტია ამ ეგრეთ წოდებული fake news-ის და წყურვილი ინფორმაციების, რომელიც ანტიდასავლური განწყობებს აღვივებს ხშირად. ეს კვლევა სწორედ მიზანი ამისი ეს გახდათ, რომ აი ეს რაღაცა მითები გაგვეცამტოებინა, რომ აი წევრები რო გავხდებით, ჩამოიშლება ჩვენი ეკონომიკა და რაღაცა უბედურება დაგვემართება. პირველ წლებზე ხდება ხოლმე აქცენტი, რომ ყოველგვარი პრაქტიკიდან მოკლებული, რომ აი პირველ წლებში განსაკუთრებით იგრევა ქვეყნების ეკონომიკა. პირველ წელს ნახავთ ერთ-ერთი ქვეყნის გამოცდილება არის, რომელიც მათი ეკონომიკა 17%-დან 50% ანუ ეკონომიკური ზრდის და სხვადასხვა პარამეტრებით გაიზარდა, ამაზე მეტი მიღწევა. ანუ ეს არის პირდაპირ პოლიტიკური სიგნალი იმისთვის, რომ ამ ქვეყანაში შემოვიდეს ინვესტიციები, ამ ქვეყანაში მოხდეს, ასე ვთქვათ, ბიზნესების ინტერნაციონალიზაცია, სხვანაირად მცირე და საშუალო ბიზნეს ამ ქვეყანაში ჩვენ ვერ განვავითარებთ, იმიტომ რომ თუ არ მოხდა, ეს არ გულისხმობს მხოლოდ პროდუქტის გატანას, ეს ნიშნავს ბიზნესების ინტერნაციონალიზაციას და უფრო მეტი, ასე ვთქვათ, ერთობლივი საწარმოების შექმნას და იმ ცოდნისა და ტექნოლოგიების მიღებას, რასაც ეს თავისუფალი ვაჭრობის ხელშეკრულება გულისხმობს და არა მხოლოდ პროდუქტების აქეთ-იქით დარებას, იმიტომ რომ ხუთწლიანი მაგალითი გვიჩვენებს, რაც გამოიკვეთა, რომ დივერსიფიცირება თითქოს ხდებოდა სხვადასხვა პროდუქტების, მაგრამ მეორე წელს ეს პროდუქტები ქრებოდა, ანუ მყარი ბაზარი არ არის, ანუ ვერ ხდება დამკვიდრება, იმიტომ რომ არ არის, რა ვიცი, სტაბილურობის შეგრძნებიდან დაწყებული, ახალი ტექნოლოგიების და ცოდნის მიმართულებით, ხო? ყველაფერია. ამიტომ კიდევ ერთხელ ვიმეორებ, მხოლოდ პროდუქტის გატანაზე არ არის ეს ხელშეკრულება, ბევრად უფრო მეტია, ვიდრე ვიდრე ვთქვათ, რომ უსაფრთხოებასაც პირდაპირ ეხება, რაც მეტი დასავლური ინვესტიცია და ურთიერთობა იქნება, ცხადად პირდაპირ აისახება ჩვენი ქვეყნის დარიქვონების. კი ბატონო, ზუსტად პირდაპირ კავშირშია და სწორედ ამის ჩვენება გვინდოდა, გამოყენებული არის საკმაოდ ისეთი მეთოდოლოგიურად გამართული, მეცნიერულად დასაბუთებული მეთოდოლოგია, იმიტომ რომ ძალიან დიდი ხნის განმავლობაში ვაკეთებდით, მოგეხსენებათ ჩვენ სტენფორდის უნივერსიტეტის ანუ ყოველ ზაფხულს ყავს ესეთი თანამშრომლები და ისინიც ასე ვთქვათ დაგვეხმარდნენ ყველანაირად, რომ მეთოდოლოგიურად გამართული იყო, იმიტომ რომ ვეძებდით ჩვენ ანალოგიურ ასე ვთქვათ დამადასტურებულ საბუთს ევროკავშირის ქვეყნებშიც კი, რომ გამოგვეყენებინა მათი კვლევის საფუძველზე და ამდაგვარი კვლევა საერთოდ არ არსებობდა მათ ასე ვთქვათ სამეცნიერო კვლევების ჩამონათვალშიც და ამიტომ შევეცადეთ, რომ რაღაცა პირველი მცდელობა იყო, რომ რაღაც გარღვევა მოგვეხდინა და ამ მიმართულებით დაგვედასტურებინა, რომ პირდაპირი კავშირი არის ზრდას, განვითარებას, უსაფრთხოების გარანტიებს და ევროკავშირში და ნატოში ჩვენი ქვეყნის გაწევრიანების მთავარ ამოცანას შორის. და ეს ყველაფერი იქნება რეალურად იმ ნაწილის და იმ პრობლემის დაძლევის შესაძლებლობა, რომელზეც უკვე მეორე ნაწილში ვსაუბრობდით, თათიას ჩართვიდან გამომდინარე, რომ ვაჭრობა გაიზარდა, მაგრამ არასაკმარისად იმისათვის, რომ რეალურად ეკონომიკის ზრდას ხელი შეუწყოს. ანუ პროდუქტები არ არის მრავალფეროვანი, არის მხოლოდ ჩამონათვალი ნედლეულის და ისეთი პროდუქტებისა, რომლისგანაც ანუ მთავარი ამოცანა ამისგან რა გახლავთ, იცით, ევროკავშირის წევრებმა ქვეყნებმაც როგორც მიაღწიეს ამ ყველაფერს, ანუ წარმატებას, რომ მათ მოახერხეს აი წარმოების, ევროპის წარმოების ჯაჭვში ჩაბმა. შეიძლება ჩვენ BMW-ს ვერ ვაწარმოებდეთ ახლა აქ, მაგრამ ისე გავზარდოთ ქვეყნის საინვესტიციო გარემო, ბიზნეს გარემო, გავაუმჯობესოთ, სასამართლო ყავდეს თავისუფალი, რომ მოუნდეს სიტყვაზე ვამბობ ახლა ეს BMW და Mercedes-ი რაღაცა ისი არის, უბრალოდ მაგალითი არის, რომ მოუნდეს მას, რომ აქ აწარმოოს რაღაცა ისეთი რაღაცა პროდუქტი, ანუ შემადგენელი ამ წარმოებისა ნაწილი, რომ შემიყო ამ წარმოების რაღაცა ნაწილი და ყველა მიმართულებით ასეთი დაკავშირება უნდა მოხდეს ჩვენი ქვეყნის ეკონომიკური შესაძლებლობებისა სხვა ქვეყნების ეკონომიკურ შესაძლებლობებთან. ევროკავშირის წევრ ქვეყნებზე არის საუბარი. მაშინ შევძლებთ ჩვენ ამ ჩაკეტილი სივრციდან გამოსვლას, თორე თუ გაანალიზებთ ახლა მონაცემები რაც არის, წარმოება ჩვენთან შემცირდა. დასაქმებული რომ ადამიანების რაოდენობა ამ წარმოებაში შემცირებული არის. ეკონომიკური ზრდა, რა ვიცი, ახლა ვიღაცისთვის შეიძლება სასიხარულო იყოს, მაგრამ ტემპი არ არის. ინვესტიციების ზრდა არ შეინიშნება, პირიქით კლება არის. საერთაშორისო ვაჭრობის ამბავში რუსეთთან უფრო და უფრო ახლოს და უფრო დამოკიდებულები ხდებით. ხო, ანუ უფრო მეტი ძალისხმევა გვჭირდება იმისთვის, იმიტომ რომ მოგეხსენებათ ევროკავშირზე და დასავლეთზე გზა არის, გადის გზა ცოდნასა და შრომაზე რუსეთისკენ და ასე ვთქვათ ესეთეს ქვეყნებისკენ. ამის ცუდი კი არ არის ამაში პირიქით, სადაც გინდა იქ უნდა ივაჭრო ადამიანმა, მაგრამ რა არის შენი
ჩვენი პრიორიტეტი ეს უნდა იყოს მთავარი ამოსავალი წერტილი ამაზეა საუბარი. ნინო ევგენიძე IPR-ის აღმასრულებელი დირექტორი, მადლობა მას სტუმრობისთვის. რეკლამის შემდეგ გავაგრძელებთ. ხო, ამინდის შედარებით ძველადიანი პროგნოზითაც შეგიძლიათ დათქვეთ. ამინდის პროგნოზის სპონსორია SEU დეველოპმენტი. ამინდის პროგნოზის სპონსორია სადაზღვევო კომპანია უნისონი. თავისუფალი დაზღვევა თქვენი სიმშვიდისათვის. ამინდის პროგნოზის სპონსორია SEU დეველოპმენტი. ამინდის პროგნოზის სპონსორია სადაზღვევო კომპანია უნისონი. თავისუფალი დაზღვევა თქვენი სიმშვიდისათვის. ეს კიდევ ერთი ჩვენი ტრადიციული პარტნიორის სტუმრობაა. ეს კომპანია BMG-ს თვალწინ გაიზარდა, ახლა უკვე რამდენიმე საწარმოს მფლობელია და საერთაშორისო საფინანსო ორგანიზაციების თანხების ბენეფიციარიც. და წინა საახალწლო ამბებია, რა თქმა უნდა, ნოვაზე ვსაუბრობთ, სადაც 70%-იანი ფასდაყრება დაწყებულია. ნოვას შოურუმში ყველა იმ პროდუქციის შეძენა არის შესაძლებელი, რაც რემონტისათვის ან რაიმეს გაახლებისთვის გჭირდებათ. საახალწლოდ ეს თემა ალბათ აქტუალურია. ფასდაყრებაზე დეტალური ინფორმაციას ნინი ლონგურაშვილი გაგვაცნობს. ნოვას თბილისისა და ბათუმის საგამოფენო დარბაზებში გრანდიოზული საახალწლო აქციები უკვე დაწყებულია. აქციის ფარგლებში მომხმარებლებს შესაძლებლობა ეძლევათ სარემონტო მასალების შეძენისას მიიღონ სხვადასხვა სახის ფასდაკლებები, საუკეთესო პირობები და სპეციალური საახალწლო ფასები. აქცია 15 იანვრის ჩათვლით არის ზალაში. დაინტერესებულ მომხმარებლებს კი აქციების სრულად დათვალიერება ნოვას ვებგვერდზეც შეუძლიათ. სრულ ასორტიმენტზე გვაქვს 10-დან 70%-მდე ფასდაკლება, ასევე მომხმარებლების განსაკუთრებული თხოვნიდან გამომდინარე, სასახურავად ჩვენ წარმოებულ პროდუქციაზე გვაქვს გრანდიოზული ფასდაკლება და ფასების იწყება 7.5-დან. ასევე მომხმარებელს შეუძლია ნოვას ბათუმის და თბილისის შოურუმში შეიძინოს კერამიკული ფილა 9 ლარიდან, ლამინირებული იატაკი 12 და 95 ლარიდან და ასევე სხვა მრავალი დასახელების პროდუქტი. ნოვას სამშენებლო სარემონტო მასალების სრულ ასორტიმენტზე 10%-დან 70%-მდე ფასდაკლებაა და აქცია 15 იანვრის ჩათვლით გაგრძელდება. 2006 წლიდან ნოვა ქართულ ბაზარზე იმპორტირებული პროდუქციით გამოჩნდა. წლების განმავლობაში გაიზარდა ნოვას პარტნიორების რიცხვიც. ნოვას სივრცეში 100-ზე მეტი ბრენდის პროდუქცია არის წარმოდგენილი. და ნაზი მაზანიშვილი ნოვას მარკეტინგისა და PR-ის დეპარტამენტის უფროსი შემოგვერთა საქმიანის დილის სტუდიაში მოგესალმებით, მადლობა ხარჯვიდან. მე თავშუე ვიტყვი იმედს გამოთქვამო, ყოველთვის დაგეგმილია რომ საახალწლოდ ახალ სახლში შეხვდეს გარემონტებულში, გაახლებულში თუ ასე შემდეგ მოასწრებენ და ეს აქცია უნდა წამოეწეოთ და კარგი შესაძლებლობა იქნება. მეორეს მხრივ თქვენი გათვლა რა იყო, რომ პროდუქტზე, რომელსაც ნოვას თავაზობს მომხმარებელს, ასეთი წინა საახალწლო ფასდაკლებები შეგეთავაზებინათ? კი ბატონო,
12 წლის გახდა ნოვა ნოემბერში აქციები დავიწყეთ იმ პერიოდიდან და საახალწლო აქციები გავა გრანდიოზულად ასე თქვა და 10-დან 70%-მდე ფასტაკლებით შეუძლიათ მომხმარებლებმა ისარგებლონ. ხშირად გვაქვს წერილები მომხმარებლებისგან რომ როდის იქნება სრულ ასორტიმენტზე როდის იქნება ფასტაკლება განსაკუთრებით ნოვას წარმოებულ პროდუქციაზეა მოთხოვნა და აი დადგა მომენტი და გადავწყვიტეთ რომ ბატონო მიიღეთ სრულ ასორტიმენტზე განსაკუთრებული ფასტაკლებები და 7.50 ლარიდან სასახურავო მასალის შეძენა დრომდე არ ყოფილა. ანუ მიუხედავად იმისა, რომ ყველაფერზე ითხოვენ, განსაკუთრებით მაინც ნოვას წარმოებულზეა, ხო? ნოვას წარმოებულზეა მოთხოვნა განსაკუთრებით. ეს ინტერაქცია მთელი წლის განმავლობაში გრძელდება? კი ბატონო, ყოველთვიურად გვაქვს აქციები, მაგრამ გვაქვს, რაღაც სახურავიდან გამოყოფ თქვა რამდენიმე პოზიციას, მაგრამ ის რომ ვერ შევაჯერეთ და ვერ დავამთხრეთ ყველა მომხმარებლის მოთხოვნას, აგერ გადავწყვიტეთ და კი ბატონო, სრულ ასორტიმენტს. თუ მაინც წინა საახალწლოდ არ გინდათ რომ დაკავდეთ 15 იანვრამდე გაგრძელდება ეს შესაძლებლობა, ის როგორ განსაზღვრათ ეს დროები და რა პრინციპით შეარჩიეთ? და მაინტერესებს საქართველოს ყველა ნოვას მაღაზიაში იქნება თუ არა ერთი დროით და ერთიანად ყველა ფერზე ნოვას თბილისის და ბათუმის საგამოფენო დარბაზებში აქციები, განსაკუთრებული აქტივობა ჩვენ ხომ ვუყურებთ ანალიტიკას და სტატისტიკას დეკემბრის ბოლომდე და მერეც უკვე ძველ ახალწლამდე მომხმარებლები ცდილობენ რომ თუ ვერ მოშენ ახალწლამდე რემონტს ან გადახურვას თქვათ ძველ ახალწლამდე მაინც მორჩდნენ ამ პროცედურას და კი ბატონო ქართული ტრადიციების მიხედვით ამიტომ ამ სტატისტიკიდან გამომდინარე გადავწყვეტ. ანუ ეხლა რეალურად ყველაზე აქტიური პერიოდია კი აქტიური პერიოდია გაყიდვებისაც და რემონტისაც ბუმი. ქართული ტრადიციებიდან გამომდინარე. ქართულებმა ხომ იცით რომ ყველაფერი საახალწლოს უნდა დავალაგოთ სუფრასთან და გავხარჯოთ დანაზოგი შენაგროვი თევიც. ნუ ცოტა გასვლა არ არის. არა და არც ერთ-ერთი. თან უქმედ დღეები ეთქება ემთხოვა წინა საახალწლო და ყველა ეთქობა ახერხებს რომ დააორგანიზოს განათლება. როგორც სრულდება წელიწადი თქვენი გადმოსახედიდან მიუხედავად იმისა რომ თქვენი დირექტორი სულ რამდენიმე დღის წინ გსტუმრობდა და მან დეტალურად ბევრი ისაუბრა 2018 წელი ურთიერთობა მომხმარებელთან, კლიენტებთან, ნოვას ცნობადობა არასდროს არ უჭირდა, მაგრამ ამ კუთხითაც, ანუ რას დაისახეთ ნაზე პირადად თქვენ, ამდენად იყო ყველაფერი შესრულებული? ვფიქრობ, რომ ყველაფერი შევასრულეთ, თუმცა მეტის გაკეთება რა თქმა უნდა ყოველთვის შესაძლებელია, მაგრამ ის რაც ქონდა გეგმაში, რომ ამდენი სახის პროდუქცია უნდა გვეწარმოებინა, ამდენი სახის საწარმო ხაზი უნდა გაგვუშვა, ყველაფერი შესრულდა, თქვენი ერთ-ერთი ხილა მომხმარებელმა კადრები როგორ გაიხსნა რა მდგომარეობაში. ჩვენ 200-მდე დასახელების სამშენებლო სარემონტო მასალას ვაწარმოებთ, რასაც ვაწარმოებდით ის ხაზები გაფართოვდა და უკვე ნიშანდებით გვაქვს სტანდარტი დანადგარები შემოტანილი და ამ დანადგარებით ვაწარმოებთ პროდუქციას. ამბიციები რა თქმა უნდა გვაქვს რომ არა მარტო ქართულ არამედ ევროპულ ბაზარზე გავიტანოთ პროდუქცია, თუმცა რაღაც წინაღობები არის და იმასაც მომავალ წელს ვფიქრობთ რომ დაძლევადია კი ბატონო და სამუშაო დიდია შესაძლებელი და კომპანიისთვის წლევანდელი წელი არც წინა წლებში არ შედა, მაგრამ წლევანდელი წელი იმ დიდ გამოწვევებთან ერთად, რომელიც ერთ წელს შეაშენებულ ამ უზარმაზარ თბილისის შოურუმს გულისხმობთ თავისი ქარხნებით საწყობებით და ასე შემდეგ. პარალელურად მუდმივად იყავით აქტიურები სოციალური პასუხისმგებლობის ნაწილში და ბევრი მიმართულებით ფიქრები ანდრიას ფონდთან დაკავშირებითაც მუდმივად განახლებადი არის ინფორმაციები და ახლა უკვე ეგრეთ წოდებული საზღვრისპირა რეგიონები ოკუპირებული ტერიტორიების მიმდებარედ. ამ ნაწილზეც წლევანდელი წელი შეჯამება თუ შეგვიძლია. კი ბატონო, ცოტა მოგვიანებთ ბერი ანდრიას ფონდი ხა ჩვენი ცხოვრების ნაწილი გახდა და ბედნიერი სახლის სანამ არ აშენდება და მერეც ალბათ მუდმივად მათ გვერდით ვიქნებით, მაგრამ სანამ არ აშენდება მათსავით ფერხული ვარ ჯამოი და ეს ინფრასტრუქტურული პროექტები იმდენად ჩვეულებრივი ამბავია ნოვას თითოეული თანამშრომლისთვის, რომ ბერი ანდრიას ფონდსაც ასე კვალდაკვალ მივყვებით და ბერი ანდრიას ფონდის ბედნიერი სახლის გახსნას აუცილებლად ერთად ყოლა შევძლებთ. რაც შეეხება სხვა სოციალურ აქტივობებს და თუნდაც იმ წიგნების აქციას, რომელშიც მთელი საქართველო ჩაერთო და მადლობა მინდა გადაუხადო ყველას, ვინც ერთი წიგნი მაინც მოიტანა და მოგცა საშუალება რომ მიგვეწოდებინა იმ ბავშვებისთვის, ვისაც მართლაც ყველაზე მეტად სჭირდებათ ეს წიგნები. 2 დღის წინ ვიყავით ჩასული ნიქოზში, ოძისში და ძიცში, სკოლებში, სადაც გველოდებოდნენ ბავშვები, მწერალთა კავშირის წარმომადგენლები იყვნენ ჩვენთან ერთად. აღმოჩნდა რომ უმჭიერესი ბავშვები არიან ადგილზე, ვინც დარჩნენ იქ და მწერალთა კავშირიდან გვაქვს დაპირება, რომ ამ ბავშვებთან ურთიერთობა შეხვედრები გაგრძელდება და დაეხმარებიან, რომ მათი ნაწარმოებები გამოქვეყნდეს ამა თუ იმ ლიტერატურულ წყაროებში.
დაგვხვდა ისეთი მდგომარეობა, რომ არ გვაქვს უფლება უბრალოდ არ გავაგრძელოთ ეს აქცია. დღეს რასაც ვაკეთებთ, საკედან გასვლის შემდეგ არის ის, რომ ამ სამ სკოლაში, სადაც ვიყავით, აუცილებლად გავაგზავნით ნაძვის ხეებს და საახალწლო განწყობას თავისი შოკოლადებით, იმიტომ რომ ის ბავშვები და ის მასწავლებლები, ზოგადად ოჯახები იქ რასაც იტანენ, ნამდვილად იმსახურებენ განწყობას, რომლითაც თუნდაც რაღაცა წუთიერად დაივიწყებენ იმ მდგომარეობას, რომ მდგომარეობაში არიან. პირდაპირ სკოლის პანჯრიდან უყურებდით ბარიერებს და ეს იყო ჩვენთვის ემოცია, რომელიც არასდროს არ დაგვეწდება და არასდროს არ მოგცემს უფლებას, რომ შევჩერდეთ. აქტიურად საზღვრისპირა სკოლაზეა საუბარი. ბატონო, ეს სკოლა იყო თითქმის საზღვრისპირას. საზღვრისპირა კონფლიქტურ ზონას გულისხმობს. გასაგები, ანუ დღესაც თქვენ გააგრძელებთ უკვე ეს აქცია. როდესაც იქნება თუ რა ისეთი ფორმით სხვების ჩართო, როგორც იყო წიგნების შემთხვევაში, თუ რა ეს ერთგვარად არის კარგი შეძლებლობა სხვებისთვის იყვნენ თანამონაწილეები, თუ ამ შემთხვევაში დროის სიმცირიდან გამომდინარე თქვენ ხართ ხოლმე. არა, დროის სიმცირიდან, ანუ ჩვენ გვაქვს საგამოფენო დარბაზები თბილისში და ბათუმში, როგორც მოგეხსენება და ყუთები, რომლებშიც ეს წიგნების შეგროვება მთელი წლის განმავლობაში იდება თავის ბანერებთან ერთად, ასევე მომხმარებლებს მიეცა საშუალება, რომ რეგიონებში ნოვას დილერებთან მიეტანათ წიგნები და ჩვენ უკვე ამ წიგნების ტრანსპორტირება უზრუნველყავით და დანიშნულების ადგილამდე მიტანა, ეს პროცესით გაგრძელდება მუდმივად. უბრალოდ გვერდს გავაკეთებთ მომხმარებლებისთვის მარტივი რომ იყოს და მათ საშუალება ექნებათ, რომ ნახონ სად მივიდა, როგორ მივიდა მათი წიგნი, ანუ გზავნილი. ამის საშუალება შეეძლებათ ონლაინ. ნამდვილად ალბათ უფრო მეტი იქნება ჩვენს. დიდი მადლობა ჩვენი მთელი გუნდის სახელით იმ ყველაფრისთვის, რასაც თქვენ აკეთებთ, განსაკუთრებით კონფლიქტისპირა რეგიონს გულისხმობ და იმ სოფლების სკოლებს, რომელშიც ნოვა ჩადის საზოგადოების წარმომადგენლებთან ერთად და მათ გაულამაზებს დამდეგ ახალ წელს. საუკეთესო წელს გისურვებთ. თქვენც ასევე უღმეს მადლობა მხარდაჭერით. ნაზი მაზანიშვილი, ნოვას მარკეტინგისა და პიარის დეპარტამენტის ხელმძღვანელი და ამასობაში კიდევ ერთი თემა, რომელიც ჩვენ გვინდა რომ წარმოვადგინოთ, ეს არის დაჯილდოება თუ გავაკეთოთ. მე მგონი ჯობს, ხო? მე მგონი ეს ჯობს, ანუ გუშინ ძალიან საინტერესო ღონისძიება შედგა რესპუბლიკაში ფრანგული შამპანიური სახმა. ვევკლიკომ საქმიანი ქალის ჯილდოს 2018 წლის ჯილდოს მფლობელი გამოავლინა. დაჯილდოება მრავალფუნქციურ სივრცეში, როგორც გითხარით, რესპუბლიკაში შედგა. წელს მადამ კლიკოს მიერ დაფუძნებული ჯილდო მთლიანობაში არჩევანი 4 ნომინანტ შორის არის გაკეთებული და ვინ გახდა ამ ასე ვთქვათ ფრანგული შამპანიური სახლის შეეული, ამას უკვე ანუკა ჯოხაძის მიერ მომზადებულ სიუჟეტში ვნახავთ. Sous aucun prétexte, je ne veux avoir de réflexe malheureux. Il faut que tu m'expliques un peu mieux comment te dire adieu. ფრანგული შამპანურის სახლი ვევკლიკოს საქმიან ქალებს ყოველწლიურად 27 ქვეყანის შეჯილდოვებს. ლეგენდარულ არქიტექტორ ზაჰა ჰადიდთან და ბრიტანელ დიზაინერ ანია ჰინდმარჩთან ერთად მთლიანობაში ვევკლიკოს 350-მდე საქმიანი ქალი ჰყავს გამოვლენილი. ინოვაციური აზროვნების თამამი იდეებისა და საზოგადოებაში დამკვიდრებული სტერეოტიპების მსხვერპლისთვის საქმიან ქალებს ჯილდოს საქართველოში ვევკლიკო უკვე მეორედ გადასცემს. წელს უკვე მეორედ ვაჯილდოვებთ საქართველოში საქმიან ქალბატონებს. ვევკლიკოს დაჯილდოვება ბიზნესმენი ქალების გამოვლენას ემსახურება. ეს არის დასაწყისი დიდი ისტორიის, რომელიც ჩვენს საქართველოსთან გვაკავშირებს. მნიშვნელოვანია, რადგან ეს დაჯილდოვება პირდაპირაა დაკავშირებული მადამ კლიკოსთან, რომელიც პირველი წარმატებული ბიზნესმენი ქალი იყო ევროპაში. მოხარულები ვართ, რომ დღეს აქ, საქართველოში ვართ. შევხვდი რამდენიმე ქართულ ქალბატონს, რომელთაც აქვს ძლიერი ხასიათი და მათ ყოველთვის იციან რა სურთ. ისინი მამაცები არიან, რაც ჩვენს ბრენდთან პირდაპირ თანხმოთრაში მოდის. წელს ნომინანტთა სიაში მოხვდნენ ნინო კვერნაძე, პროექტ უდაბნოს ხელმძღვანელი, თამარ ჩიგოგიძე, რადიო ჰოლდინგ ფორტუნას თანადამფუძნებელი და გენერალური დირექტორი, თინათინ რუხაძე, კვლევითი საკონსულტაციო კომპანია ACT-ის თანადამფუძნებელი და აღმასრულებელი დირექტორი, ასევე თამარ ბაღდავაძე, სასტუმრების კოსტე და გრინთაუერის თანადამფუძნებელი და დირექტორი. მიმაჩნია, რომ ნამდვილად ჭირდება ქალბატონებს ეს მსგავსი ღონისძიებები. ეს არის ჩვენთვის ძალიან დიდი სტიმული და мотиваცია. წლევანდელი კონკურსი იყო მართლა არაჩვეულებრივი, იმიტომ რომ ძალიან ღირსეული ქალბატონები ღებულობდნენ მონაწილეობას. მე ასევე ვთქვი ინტერვიუში, რომ მე რო ყოფილიყავი ჟურის წევრი, მეც ასევე გამიჭირდებოდა, იმიტომ რომ არაჩვეულებრივი კანდიდატები იყვნენ, გავიცანი, ძალიან მეგობრული ურთიერთობა დავამყარეთ უკვე და მიმაჩნია, რომ ესეთი კონკურსები უნდა გააგრძელდეს სამომავლოდ. აღნიშნული 4 ნომინანტიდან გამარჯვებული ჟიურიმ წინასწარ შერჩეული კრიტერიუმების მიხედვით გამოავლინა. შერჩეული იყვნენ რამოდენიმე კრიტერიუმით. პირველი იყო მნიშვნელოვანი ის, რომ თვითონ უნდა ყოფილიყო ხელმძღვანელ პოზიციაზე
პოზიციაზე, ან ყოფილიყო დამფუძნებელი კომპანიის, მეორე რაც იყო ბრუნვა, იმიტომ რომ რაც არ უნდა იყოს ყოველთვის უცხოური პრაქტიკა ამას ხატყობს, რომ როდესაც უფრო მზარდი არის ბიზნესი, გრადობა უფრო ესე ვთქვათ დადასტურებულია და მესამე იყო ის, რომ რამდენად სოციალური თემაც არის მათთვის მნიშვნელოვანი, დავაზუსტოთ სოციალური კორპორატიული პასუხისმგებლობა. ჯავშე ჯილდოების არსებობა არის მნიშვნელოვანი, რომ კიდე ერთხელ მივცეთ მაგალითი ყველას, რომ ქალების ჩართულობა ბიზნესში არის უმნიშვნელოვანი ეკონომიკისთვის, ჩვენი სხვი აწარმოებს საქართველოში მოგეხსენებათ, დამატებით ქულას ვაძლევდით ყოველთვის და დღესაც ვაძლევთ ქალმეწარმეებს. And the winner is Tina Rukadze. საღამოს კულმინაციის დროც დადგა. 2019 წლის ფრანგული შამპანური სახლის ვივკლიკოს მიერ გამოვლენილი საქმიანი ქალი კვლევითი საკონსულტაციო კომპანია ACT-ის თანადამფუძნებელი და აღმასრულებელი დირექტორი tina რუხაძეა. მე ვფიქრობ, რომ ეს შესანიშნავი კონკურსი არის და ვფიქრობ ძალიან დიდი სტიმული არის არა მხოლოდ ჩემთვის, არამედ ძალიან ბევრი ქალისთვის, ვინც თავის ბიზნესს ავითარებს და მართავს. ასეთი კონკურსები კარგია თუ უფრო მრავლად იქნება და წაახალისებს ქალებს, რომლებიც ძალიან ბევრს აკეთებენ იმისთვის, რომ წინ წაწიონ თავისი საქმიანობა. გამარჯვებულს ფრანგული შამპანური სახლისგან სამახსოვრო თასი გადაეცა, რომელსაც ინდივიდუალური გრავირება აქვს. ამასთან კომპანიის მიერ გამოვლენილი საქმიანი ქალი 1 წლის განმავლობაში ბრენდის ელჩიც იქნება. ესნუმრება ვივკლიკოს შამპანურის სახლს და საფრანგეთის ქალაქ რიმსში საქმიან ქალთა ჯილდოს ფლობელების ფორუმს დაესწრება. როგორც ვივკლიკოს წარმომადგენლები ამბობენ, ფრანგული შამპანურის სახლის ვენახში დარგულ ვაზის ერთ ძირს გამარჯვებულის სახელიც დაერქმევა. წელს ევროკავშირმა ქართული თხილის 7 პარტია დაბლოკა, მიზეზი სოკოვანი დაავადება აფლატოქსინია. საქართველოსთან ექსპორტზე გაგზავნილი თხილის პარტიები ბულგარეთის საბაჟოდან ბოლოს 17 დეკემბერს გამოაბრუნეს. მანამდე ფიქსირდება მსგავსი შემთხვევები ნოემბერშიც, ოქტომბერშიც, სექტემბერშიც და სხვა თვეებში. ხარისხის ლაბორატორია Quality Lab-ის კონსულტანტი და საზოგადოებრივი ჯანდაცვის ექსპერტი აღნიშნავს, რომ მსგავსი შემთხვევები ქართული თხილის იმიჯს აზიანებს, რომელსაც საქართველოს საექსპორტო პროდუქციაში მნიშვნელოვანი პოზიცია უჭირავს. უბრალოდ ეჭირა ალბათ. დავით ჯორბინაძე აღნიშნავს, რომ პრობლემას ქმნის რუსეთის ეროვნული სააგენტოს მიერ მიღებული ბრძანება, რომელმაც გააუქმა საექსპორტო პროდუქციაზე ხარისხის კონტროლის მუდმივი მექანიზმი და გარკვეული სიხშირეები დაადგინა, როდესაც საექსპორტო პროდუქციის შემოწმება არის სავალდებულო. რამდენად საჭირო არის, რომ მუდმივად მოწმდებოდეს კონკრეტული სახელმწიფო უწყების მხრიდან პროდუქტი, ამაზე ვისაუბრებთ და რამდენად პრობლემატური არის თავად თხილის ხარისხი. მარიამ გორდაძეს არაცხოველური წარმოშობის რუსეთის და სასიმალების სამართლოს უფროს და ლევან ქარდავას თხილის ექსპორტიორთა ასოციაციის თავმჯდომარის მასპინძლობ საქმიანი სტუდიაში. მოგესალმებით, მადლობა იმისთვის, რომ ხართ ჩვენთან ერთად. პირველ რიგში მაყურებლისთვის გაზიარებული კომენტარის პასუხი მინდა გთხოვოთ, რამდენად თვლით, რომ ეს არის პრობლემა, როდესაც დრო გამოშვებით ხდება საექსპორტო პროდუქციის შემოწმება და არა მუდმივად. და საჭიროა თუ არა იყოს მუდმივი შემოწმება. მოგესალმებით, დიდი მადლობა მოწვევისთვის და ამ საკითხთან დაკავშირებით მოგახსენებთ, რომ მიკოტოქსინების და თხილში კონკრეტულად აფლატოქსინების საფრთხე ყოველთვის არსებობდა. ეს სოკოები, მიკროსკოპული სოკოები ყოველთვის არსებობდა ბუნებაში, ეხლაც არსებობს და მომავალშიც იარსებებს. რა თქმა უნდა, ეს წარმოადგენს საფრთხეს ამ მიკროსკოპული სოკოების მიერ გამოყოფილი პროდუცირებული ტოქსინი წარმოადგენს ადამიანის ჯანმრთელობისათვის საფრთხეს და უფრო მეცაც გეტყვით. ზოგადად დაახლოებით მთელი მსოფლიოს მოსავალის 5% დანაკარგი არის სწორედ ამ ტოქსინის მიკროსკოპული სოკოების მიერ პროდუცირებული ტოქსინის გამო. და ის რა თქმა უნდა საქართველოშიც არის ხდება ადგილმდებარეობასაც გააჩნია, ანუ რაც უფრო მეტი არის ტენიანობა ზოგადად იმ კლიმატი იმ რეგიონში უფრო მეტი არის აფლატოქსინების გავრცელების საფრთხე. ნუ საქართველოშიც არის რა თქმა უნდა ეს პრობლემა, მაგას ვერავინ ვერ უარყოფს, რომ საქართველო თავისუფალი არის ამ მიკროსკოპული სოკოებისგან და რა თქმა უნდა სახელმწიფო კონტროლი ამაზე ხორციელდება და მომავალშიც განხორციელდება. ახლა რაც შეეხება იმ ბრძანებას ეგრეთ წოდებულმა რესპონდენტმა, რომ ექსპერტმა, რომ მოგახსენათ, რომ
არ ხორციელდება სურსათის ეროვნული სააგენტოს მიერ სახელმწიფო კონტროლი. პირიქით, რომ მუდმივ რეჟიმში არის და მუდმივ რეჟიმში არც ერთი სახელმწიფო უწყება სახელმწიფო კონტროლს არ ახორციელებს მსოფლიოს მასშტაბით. მუდმივ კონტროლს უნდა ახორციელებდეს ბიზნეს ოპერატორი, ეს თხილის ბიზნეს ოპერატორი იქნება თუ ეს ტოქსინების საფრთხე არა მარტო თხილში არსებობს, სხვა სურსათშიც არსებობს, მოგეხსენებათ. ამ მუდმივ კონტროლს უნდა ახორციელებდეს ბიზნეს ოპერატორები. და ამ მიმართულებით გადაიდგა ის ნაბიჯი, რომ უკვე ვალდებული არის თხილის ბიზნეს ოპერატორი, თხილის სექტორში მომუშავე ბიზნეს ოპერატორი, რომ მას ჰქონდეს საფრთხის ანალიზის და კრიტიკული საკონტროლო წერტილების სისტემაზე დაფუძნებული შიდა კონტროლის სისტემა. ეს მთავრობის დადგენილებით უკვე სამი სახეობის თხილი არის, სავალდებულო არის საფრთხის ეს ჰასპის სისტემები დანერგილი ჰქონდეს გადამუშავებული თხილის მწარმოებლებს და თხილის გულის მწარმოებლებს. და ზუსტად ეს არის მუდმივი კონტროლი, ანუ მეწარმის მიერ შიდა კონტროლი. ფაქტია, რომ იყო შემთხვევები, როდესაც თხილი მწარმოებელმა საექსპორტოდაც გაიტანა, მაგრამ ის თუ უკან დაბრუნდება, მოხდება ქართულ ბაზარზე სავარაუდოდ, ხო? არც ეს არ არის სწორი. ეხლა მაგას მექანიზმსაც მოგახსენებთ. რა თქმა უნდა, ეს საქართველოში არის ძალიან ცოტა უკან მობრუნებული თხილი აფლატოქსინის გამო. საზღვარგარეთ რომ გადახედოთ სტატისტიკას, შეხვევა თუ დასტურდება ჩვენკა 7 ბოდიში. არა, კი, რა თქმა უნდა, ერთი აქედან იყო არასათანადო ჯანმრთელობის სერტიფიკატის გამო მობრუნებული. ნუ ეს თემა იქით გადავდოთ, იმიტომ რომ სტატისტიკას რო გადახედოთ, ევროპულ ქვეყნებშიც არის ეს პრობლემა და არის მიუბრუნდათ იმ ქვეყანას და ასევე თურქეთი, აზერბაიჯანის თვითონაც აქვს ეს პრობლემა და სტატისტიკურად რომ გადახედოთ, იქ უფრო მეტი არის. ეხლა რაც შეეხება ბაზრიდან, უკარო დაბრუნდება, ეს აუცილებლად საქართველოს არის რისკი, რომ შეიძლება მომხმარებელი გავხდეთ თითოეული ჩვენგანი ამ ეხლა მოგახსენებთ მაშინ მაგ პროცედურას სურსათის ეროვნული სააგენტო როგორ არის ჩართული, ანუ რომ მოbrunდება ტვირთი შემოსავლების სამსახურიდან აუცილებლად მოდის შეტყობინება, ჩვენ ამის თაობაზე რა თქმა უნდა უკვე ვიცით, რასაც ანუ ევროპის სწრაფი განგაშის სისტემის შემოსული შეტყობინებით, რომ ქართული თხილი დაწუნებული იქნა, ნუ რაღაცა მიზეზების გამო და ძირითადად ეს მიზეზი არის აფლატოქსინი და რომ მოbrunდება შემოსავლების სამსახურიდან მოდის ჩვენთან შეტყობინება, სურსათის ეროვნული სააგენტო გამოყოფს მის უფლებამოსილ პირებს, რომელიც მიდის საზღვარზე, საბერძნოზე ხდება ამ ტვირთის დალუქვა და შემდგომში უკვე ჩვენი ზედამხედველობით ხდება კონკრეტული ფაქტის შესაბამისი ქმედებები. ანუ ის ტვირთიც მათ შორის უტილიზაციაც. აქ რა კიდე მინდა მოგახსენოთ, რომ ეს არ არის საქართველოში მოგონებული, ეს არის ევროპული პრაქტიკა, ჩვენი ევროპული კანონმდებლობის ძირითადად ჰარმონიზებული არის ამ მიმართულებით. აი რომ წავიდოთ ის მეწამე, რომელსაც აფლატოქსინის გამო მოუხდა, რომ უკან მიეღო ეს ტვირთი და ყველა ეს პროცედურა გაიარა, რომელიც თქვენ ჩავთ. მას რომ არ გადაეწყვიტა საექსპორტოდ გაეტანა ეს პროდუქცია და ბაზარზე ქართულ ბაზარზე აი ამ შემთხვევაში როგორ მოგახსენებთ, ეს არ არის მარტო ჩვენი სახელმწიფო კონტროლი, არ არის მხოლოდ ექსპორტზე გატანილი თხილის კონტროლი. სურსათის უნებლო ყოველწლიურად გარემოს დაცვისა და სოფლის მეურნეობის მინისტრის ბრძანებით დამტკიცებული გვაქვს ჩვენ სურსათის უნებლობის სახელმწიფო კონტროლის პროგრამები და უკვე საქართველოს ბაზარზე არსებული სურსათი ექცევა ამ პროგრამის ფარგლებში. და აქ რა თქმა უნდა შერჩევით ხდება სურსათის კვლევა, მათ შორის მნიშვნელოვანი არის აფლატოქსინებზე კვლევა. იმიტომ რომ ეს ყველაფერი არის ჩვენი სახელმწიფო კონტროლი არის რისკზე დაფუძნებული. მათ შორის მათი პროდუქციაც ვინც არ არის თქვა ჰასპის სტანდარტები წარმოებული, არიან მცირე მეწარმეები და ანუ რაღაცა ითქვა რაიონში აქ განურჩევლად ყველა კონტროლი ხდება. საქართველოს ბაზარზე ხდება განურჩევლად კონტროლი. იქ რომ იღებს უფლებამოსილი პირი დაუშვათ თბილისში იღებს, მაგრამ არა ყველა პროდუქტის შერჩევითი მონიტორინგი გულისხმობს შერჩევით კონტროლს, რა თქმა უნდა. კარგი, გაბნომა გავუშვათ. და ის მინდოდა კიდევ მეთქვა, რომ აი ის რომ აღარ მოწმდება ექსპორტზე ამ ბრძანების შესაბამისად
ვერ დავეთანხმები. იყო საუბარი აღარ მოწმდება ყველა და არის შეერთებული ზუსტად ეს ყველა არც არასდროს არ მოწმდებოდა და უფრო მეც გეტყვით. მიკოტოქსინებზე ექსპორტირებული თხილი მოწმდებოდა მხოლოდ და მხოლოდ ბიზნეს ოპერატორის მიერ შესაბამისობის დეკლარაციასთან წარმოება გვიდგენ და შემდგომ ამ შედეგებს. თორე ჩვენს მიერ ჩვენი ზედამხედველობით, ჩვენი უფლებამოსილი პირების მიერ ნიმუშების აღება, მიკოტოქსინების კვლევა, თუნდაც ექსპორტირებულ თხილზე და განხორციელდა ზუსტად სექტემბრის ან ოქტომბრის თვიდან დავიწყეთ. მადლობა. ბატონ ლევან, მოგესალმებით კიდევ ერთხელ. რა ხდება ინდუსტრიაში? რეალურად რა გამოწვევასთან გვაქვს საქმე? რისკები ძალიან გაიზარდა და უკვე საკმაოდ ისეთი ტირაჟირებადი გახდა ეს ამბავი. თუ შეიძლება თქვენი შეფასება სიტუაციის? ზოგადად სექტორში სიტუაცია მძიმეა. თქვენთან წინასტუმრობისაცაც თქვი რომ ექსპორტი შემცირებულია, განახევრებულია ფაქტიურად იგივე სიტუაცია ნოემბრის თვეშიც, ნოემბერს რო შევადაროთ წინა წლის ექსპორტი განახევრებულია. ეს გამომდინარეობს ხარისხიდან, თხილის ხარისხიდან, რაც გამოიწვია ძირითადად სოკომდაობმა, გამოიწვია ფაროსანამ და ხდება ეხა მობილიზაცია იმისთვის, რომ მოხდეს ბაღების შეწამლა, სწორი მოვლა იმისთვის, რომ მომავალი წლიდან ხარისხი შედარებით გამოსწორდეს. რაც შეეხება ეს აფლატოქსინის შემთხვევას, ეს არ არის რაღაც სენსაციური მოვლენა, როგორც ეს ჩვენმა მედიამ აღიქვა ბოლო 2 დღის განმავლობაში. ეს ხდება ადრეც წინა წლებშიც მომხდარა მსგავსი შემთხვევები აფლატოქსინის გამომანქანების დაბრუნების, ტვირთის დაბრუნების და მომავალშიც იქნება ალბათ ეს გამორიცხული არ არის. რამე შეიძლება ხო რომ შევამციროთ თავის მხრივ სახელმწიფო კონტროლი დაწესდა, თუმცა მეორეს მხრივ ყველა პასუხისმგებლიანი მეწარმე აწლეულია უკვე ყოველ პარტიას ამოწმებს აფლატოქსინებზე იმისთვის რომ იქ ჩასული პროდუქტი უკან არ მობრუნდეს. მათ შორის მაშინაც როცა ევროკავშირის საზღვარზე აფლატოქსინი არ მოწმდებოდა საერთოდ დაუშვათ 3 წლის წინ ჩვენ თითოეულ მანქანას მაინც ვამოწმებდით აფლატოქსინს. დღესაც სანამ ჩვენ სახელმწიფო კონტროლამდე მივალთ, მაგალითად ჩემი კომპანია დღეს ამზადებს 20 ტონა პროდუქტს და უკვე ორჯერ შევამოწმოთ აფლატოქსინი მაშინ, ну დაახლოებით 10 ტონა გვაქვს დამზადებული. თქვენ თვითონ ორჯერ შევამოწმოთ. ჩვენ თვითონ შემდეგ როცა მივალთ უკვე ექსპორტამდე, თუ მოგვიწევს რიგითობით ან ჩვენი კრიტერიუმების მიხედვით შეგვამოწევს უკვე სახელმწიფო. რას ნიშნავს რიგითობით მომიწევთ? აი ამაზე რომ ამასთან დაკავშირებით მე მოგახსენებ. ანუ ცოცხალი რიგია? არა, არავითარი ცოცხალი რიგი არ არის. აქ არის კრიტერიუმი, ანუ მთავრობის დადგენილებით სურსათის ეროვნულ სააგენტოს დაევალა რომ მან უნდა განსაზღვროს რა მაჩვენებლებზედაც უნდა მოხდეს სურსათის ეროვნული სააგენტოს მიერ ექსპორტისას თხილის კონტროლი, მაჩვენებლები უნდა დაგვედგინა და უნდა დაგვედგინა ჯერადობა, რამდენჯერ მოხდებოდა სურსათის ეროვნული სააგენტოს მიერ ნიმუშების აღება ამ მაჩვენებლებზე კონკრეტულზე. ამ შემთხვევაში აი ზუსტად იმ ბრძანებაში არის განსაზღვრული კრიტერიუმები, ასე რომ თქვათ თითეული ბიზნეს ოპერატორი შეფას და მისი ისტორიის მიხედვით. აქ არის საქმიანობის სახე ერთ-ერთი კრიტერიუმი. ერთ-ერთი კრიტერიუმი არის კიდევ უკან მობრუნებული ტვირთი, იმიტომ რომ უკან შეიძლება მობრუნდეს არა მარტო რაღაც უგნებლობის მაჩვენებლების დარღვევის გამო, არამედ ხარისხობრივის გამოც, ხომ? ანუ აი ამ მერქვე კრიტერიუმებად არის ჩაშლილი, რომ რის გამო არის ამ პრინციპით ენიჭება სახელმწიფო კონტროლის ექსპორტიორი, ბიზნეს ოპერატორი 150-ზე მეტი. რომელსაც ექსპორტზე გააქვს ეს ბატონ ლევანის მაგალითზე რო არ თქვა და რო წარმოვიდგინოთ რომ მეც ინდუსტრიის წარმომადგენელი ვარ და გზავნი ექსპორტზე ჩემს პროდუქციას. მე არ ვიცი მე როდის შემამოწმებენ იმ მარტივი მიზეზის გამო ორი მიმართულება არის. ანუ ეს სახელმწიფო კონტროლის შედეგებით ამ ეს ყველაფერით თითეული ბიზნეს ოპერატორი ქულათა დაჯამებით მან იცის რომ თუ აქვს დაბალი ქულები, ანუ საფრთხე არის ნაკლები, ამ რისკი იწევს რომ შემოწმდება უფრო
გაიშვიათებულად მოხდება სურსათის ეროვნული სააგენტოს მიერ, მაგრამ ეს მუდმივად იცვლება. ანუ თუ კი მოხდა ისე, რომ თუნდაც იმ კეთილსინდისიერ ბიზნეს ოპერატორს, რომელსაც დანერგილი აქვს ეს სისტემები, მუდმივად შიდა კონტროლის სისტემები, კარგად მუშაობს ეს ჰასპის სისტემები, ამასაც შეიძლება, ხო, თუ მოუბრუნდება მას ტვირთი კონკრეტული მიზეზის გამო, შესაბამისად ქულაც ემატება და ამიტომ უფრო გახშირებულ რეჟიმი. ეს ერთი, როდესაც ბიზნეს ოპერატორი ფასდება ქულათა დაჯამებით, რაც უფრო მაღალი არის, უფრო ხშირად. თითქმის ყველა პარტია. მეორე მიმართულება არის ბრმად. ანუ ბრმა შერჩევით, არ იცის ბიზნეს ოპერატორმა მე რამდენი პარტია არის. ყოველი მეათე პარტია ალერგენზე მოწმდება ყოველი მეათე პარტია. თუმცა ალერგენთან მიმართებაში ხდება ყველა პარტიაზე ნიმუშის აღება, მაგრამ კვლევა ხდება მხოლოდ და მხოლოდ აი ამ შეფასებით პლუს ყოველი მეათე პარტია. ერთი მხრივ თქვენ აღნიშნეთ, რომ მედიისგან იყო გამოხმაურება, რომელიც რეალურად არ არის ასეთი საშიში, მაგრამ მეორე მხრივ როდესაც საუბრობთ, რომ თხილის ექსპორტი შემცირდა, როდესაც საუბრობთ იმიჯზე და როდესაც არის რესპონდენტების მხრიდან ასეთი მოსაზრებები და წუხილები, რომ ეს კიდევ უფრო მეტად აზიანებს იმ შესაძლებლობას, რომელთაც შეიძლება თხილი იყოს საექსპორტო პროდუქტი საქართველოსთვის. ხუთეულში იმკვიდრებდა ადგილს და დღეს რეალობა ბევრი მიზეზის გამო თხილის ექსპორტის მიმართულებით არის ის, რომ ძალიან ცოტა თხილი გაგვაქვს. წარმოებლების ინდუსტრიის წარმომადგენლების მხრიდან რა შეიძლება იყოს კონსენსუსის სახით მიღებული, რომ თუნდაც მათი ბიზნესის წარმატებისთვის, ერთმანეთის წარმატებისათვის არ დაზარალდეს იმიჯი. თუ ეს ამ ფაქტორს საერთოდ გამორიცხავთ თქვენ, რომ იქიდან გამომდინარე, რომ ბევრ ქვეყანას თან ფიქსირდება მსგავს შემთხვევით და ეს შეუძლებელია თავი იყოს არიდებული, რაიმე თქვათ პრობლემას ქმნიდეს საერთოდ. დიახ, უშუალოდ ფოტოქსინთან მიმართებაში ეს როგორც ვიცით, უკვე მეშვიდე მანქანაა, თუმცა ამას აქამდე რაღაცა გამოხმაურება არ მოყოლია, ეს ასე ვთქვათ ჩვეულებრივი სამუშაო მოვლენაა, როცა ევროკავშირიდან თხილი ბრუნდება და ქალბატონი მარიამის დამეთანხმება, რომ ყოფილა შემთხვევები მობრუნებულ თხილზე განმეორებითი ანალიზები გაკეთებულა ევროპულ ლაბორატორიებში და აღარ დადასტურებულა იქ აფლატოქსინის არსებობა. და გაიგზავნა უკან ბატონო? დიახ, შესაძლებელია შემდეგ უკან გაგზავნა და უპრობლემოდ გასულა საზღვარზე. ხოლმე გაგვიხარდება ინფორმაცია. ყველა ბიზნეს ოპერატორი ასევე მოწადინებულია შეამციროს მისი რისკებიც, ხო? ჩვენ თუ მანქანას გაუშვოთ აღმოჩნდება საზღვარზე აფლატოქსინი ან თუნდაც საზღვარი გაიარა და შემდეგ კლიენტმა აღმოაჩინა, გიბრუნებენ მანქანას ტვირთს უკან, რაც ძალიან დიდ ხარჯებთან არის დაკავშირებული და ძალიან სერიოზული რისკია ბიზნეს ოპერატორისთვის. ამიტომ ყველა ცდილობს ეს რისკები აიცილოს, როგორც გითხარით, ჩვენც მუდმივად ვამოწევთ აფლატოქსინის შემცველობას. ჩვენ ძირითადი პრობლემა ექსპორტის მხრივ იყო დაბალი ხარისხი, იყო ეკონომიკური სიტუაცია თურქეთში. ამ ორმა ფაქტორმა გამოიწვია ის, რომ შემცირდა ექსპორტი. ეს არ გამოუწვევია იმას, რომ 7 მანქანა დაბრუნდა აფლატოქსინიან. წინა წლებში, როდესაც ალერგენებზე ჰქონდა პრობლემა, ეს ალერგენები უკვე გაცილებით სერიოზული მოვლენაა, ეს არ არის ჩვეულებრივი მოვლენა, ეს თურქეთიდან, აზერბაიჯანიდან შეიძლება ესეთი პრეცედენტები არ დაფიქსირდეს და ამან ძალიან სერიოზულად იმოქმედა ქართული თხილის ექსპორტს. თუმცა შემდეგ დაიწყო კონტროლი სახელმწიფომ და უკვე ერთი ფაქტის შემდეგ, უკვე 2 წელია მსგავსი ფაქტი აღარ დაფიქსირებულა. უკვე ევროპული კლიენტებიც თავს იზღვევენ, ყოველი პარტია მოწმდება მათ მიერაც, მიუხედავად იმისა, რომ საქართველოში შეიძლება ყველა პარტიას არ უწევდეს უკვე ალერგენზე კვლევა, თუმცა ჩვენი კლიენტები ყოველთვის ამოწმებენ ამას, ამიტომ ძალიან დიდ რისკებთან არის ისევ ეს არაკეთილსინდისიერი მწარმოებლების მხრიდანაც, რომ გაურიონ რამე თხილში, ამიტომ მსგავსი პრეცედენტი უკვე აღარ ქონია. თუ ეს გაგრძელდება, რა თქმა უნდა, ამ მხრივ პრობლემა არ გვექნება. მე მგონი ეს პრობლემა ასე თუ ისე გადავლახეთ, ეხლა მთავარია გადავლახოთ ხარისხობრივი პრობლემა და მოსავლიანობა იმისათვის, რომ რამდენად დღეს დილით პროლოგში ხონდა ბატონო ნოვაზე საუბარი, რამდენად ყველას ვერ მოიცავს, მათ შორის ვერც თქვენი ბიზნესი გაერთიანება, მესმის ეს სხვა ტიპის კონსტრუირებული ინდუსტრიაა, მაგრამ რამდენად პასუხისმგებლიანები არიან ცალკეული მეწარმეები, იმიტომ რომ მე შეიძლება კვირაში 5 დღე ზაზა აბაშიძესთან და ანა ალპიაშვილთან ერთად ამ სტუდიაში ვზივარ, მაგრამ ფლოპ ინფორმაციებს თუ როგორ ხდება ცალკეული პარტიების ფორმირება. ხდება თქვა
ამ კონკრეტულ შემთხვევაზე არ ვსაუბრობ, მაგრამ კენჭების გარევა, კილოგრამაჟის მომატებაზე, ხდება წყლის დამატება საიმისოთ, რომ რაღაცა ერთჯერადი გამოისობის გამო მოხდეს და ამის გამო მოემატოს. მსგავსი რაღაცეები, აი კენჭების გარევა რაღაცა ხდება უშუალოდ ქარხანაში თხილის შემოსვლისას. შემდეგ უკვე საექსპორტო თხილში ამის გაკეთება შეუძლებელი კენჭებს თუ გაურევთ, მოგიბრუნებენ უკან, როგორც გითხარით. იგივე სინესტის მაჩვენებელი 6%-ზე მეტი არ უნდა იყოს და ამ ხრივაც მოწმდება თხილი ექსპორტამდე. ეს 6% დადგენილია იმისთვის, რომ 6%-ამდე ითვლება, რომ აფლატოქსინი უკვე თხილში აღარ ვრცელდება და ეს რისკი შემცირებულია, ამიტომ თუნდაც ეს ჰასპის სისტემაც მოიცავს იმას, რომ თხილი დასაწყობების შემდეგ სწორად იყოს გამშრალი, სწორად შენახული იმისთვის, რომ აფლატოქსინის დონე არ გაიზარდოს. ანუ 6%-ზე ქვევით უნდა იყოს ტენიანობა იმისთვის, რომ დონე არ გაიზარდოს, თორე ესე შეიძლება შემცველობა კონდეს თხილს. რაღაცა ზღვარს ქვევით. თავად ინდუსტრიაში რაც შეეხება ხო, ეს პრობლემა რაც თქვენ თქვით, ეს პრობლემა არის უშუალოდ ქარხნების მიერ თხილის შესყიდვისას. თუმცა შემდეგ ამ თხილს ჩვენ ვარჩევთ, ვაშრობთ, ამიტომ ეს პრობლემა უკვე საექსპორტო თხილს აღარ უდგას, რომ მაშინ კენჭებია და სისველი აქვს, ნესტიანობა აქვს და ასე შემდეგ. ეს უკვე უშუალოდ ბაზრის ყიდვისას რა პრობლემასაც ვაწყდებით, ეს პრობლემებია. ნუ ამ ხრივაც ალბათ დავიხვეწებით, წინ წავალთ, რა ხარისხიანი თხილი მით უფრო მეახსენს მიღება რატო მიაქცევს ჩემი აზრით და უფრო რაციონალურად და მუდმივად და რა მთელი ემოციები, ჩვენ ემოციური ხალხი ვართ ყველანი, კაბატონი მარიამის თქვენს ლანჩენები ჩვენ მე მგონია რომ უბრალოდ ეს პრეცედენტები 6 იქნება თუ 7 რაღაცნაირად მინიმუმამდე უნდა დავიყვანოთ თუ ჩვენ გსურს რომ რაღაცა ამ ბაზარზე დავიმკვიდროთ თავი. ამიტომ არის ჩაძიება ეს ბიზნეს გადაცემაა, ჩვენ ცალსახად ბიზნეს უჭერთ ხარს, მაგრამ ბიზნესიც უნდა იყოს პასუხისმგებლიანი. მე ასე მგონია, ამიტომაც მოვისმინე თქვენი ახსნა იმ ინფორმაციასთან დაკავშირებით, რაც ცალკეულ არა გადამამუშავებელში, არამედ მწარმოებელში ხდება, მეტწილად გლეხობაში, რომლებიც ვერადავერ გახდნენ ფერმერები და დარჩნენ გლეხებად ჩემ და სამწუხაროდ, ესეც პრობლემა არის, მაგრამ გონია რომ ხარისხზე ამ კუთხით ზრუნვა მნიშვნელოვანი იქნება, რომ უბრალოდ ეს ფაქტები დღეს ევროკავშირის ერთ-ერთმა საიტმა დადო ჩვენზე ინფორმაცია, ხვალ კიდევ რაღაცა იქნება და გონია რომ ეს ყველას ბღავს, აქ არ არის მარტო სურსათის უნებლობის სამსახურზე საუბარი. მე როგორც მედიას წარმომადგენელი შეიძლება საჯარო სამსახურიდან გამომდინარე ყველაზე მეტი პრეტენზია სწორედ მათთან მქონდეს, მაგრამ ეხლა უჩიჩინო მარიამს, ქალბატონ მარიამს რომ არიქას შეამოწმეთ, ამას არასდროს არ ვიზავ, პირიქით, იყოს ბრმა, რენდომ და სულ შეგიმოწმებიათ, მაგრამ ხარისხიც იყოს ოღონდ. ხო, მთავარია გავითვალისწინოთ, რომ რაც უფრო ხარისხიანი ნედლეული შემოდის საწარმოში, მით მეტ ფასს ვიხდით ჩვენც, ამიტომ თვითონ გლეხიც თუ ფერმერიც მოწადინებული უნდა იყოს, რაც შეიძლება ხარისხიანი თხილი აწარმოოს და მიიღოს მეტი შემოსავალი. თავისთავად. დიდი მადლობა. ბატონო, როცა ჩათვლის ინდუსტრია საჭიროდ, პირადად თქვენ მისი წარმომადგენლები ყოველთვის დავსხდეთ და ვისაუბროთ თემაზე, რა არის გასაკეთებელი, რა უნდა დახვეწოს რა პროცედურები სახელმწიფომ, თქვენ რა გჭირდებათ კიდევ ხელშეწყობისთვის მიღმა იმ ორი უმძიმესი პრობლემისა, რომელიც სტატუსკოდ გვაქვს, ეს არის ფაროსანას ეფექტი დარჩენილი, რომელიც იყო რეალურად და სოკოვანი დაავადებები, რომელიც მეტწილად მაინც მგონია რომ უფრო მოვლის და განათლების თემაა. ჩემ მოსაზრება ესეც პირად. დღეს თავარია რომ სწორად მოუვაროთ თხილს იმისთვის რომ მომავალი წლები უკვე უკეთესი და უკეთესი გახდეს. და მინდა დავამატო უბრალოდ აი ამ სექტორს სახელმწიფო სექტორს და ამ თხილის სექტორს შორის ძალიან ჭიდრო თანამშრომლობა გვაქვს. აი ის თუნდაც ის ბრძანება, რომელიც გამოიცედა ის კრიტერიუმების შეფასებითი ნაწილი ორჯერ იყო შეხვედრა ამ ბიზნეს სექტორთან და შეთანხმება, მსჯელობა იმაზე, როგორ ჯობია, ანუ ეს თანამშრომლობა და სახელმწიფო კონტროლი არის, სახელმწიფო კონტროლი, ანუ რეზუმესავით რომ გავაკეთო. საქართველოს ბაზარიც მოწმდება, რა თქმა უნდა, როგორც თხილი, ასევე სხვა სურსათი მიკოტოქსინებზე და რა თქმა უნდა, ექსპორტირებულ თხილზე კიდე დამატებით სხვა კონტროლიც მიმდინარეობს. მადლობა თქვენ სტუმრობისათვის და ინფორმაციისათვის, რომელიც მე მგონი მაყურებლისათვის საინტერესო იყო, რაც ამ დღეებთან დაკავშირებით კითხვის ნიშნებად დარჩა, რომ გაგვიზიარეთ ყველა ნაბიჯ-ნაბიჯ თუ როგორ ხდება კონტროლი. მარიამ გორდაძეს, სურსათის უნებლობის სამსახურს
არაცხოველური წარმოშობის სურსათის და სასმელების სამმართველოს ეს ძელისათაურები მკლავს მაგრამ და ლევან ქარდავა ნახეთ თხილის ექსპორტორთა ასოციაციის თავმჯდომარე აი ბიზნესი წარმატებებს გისურვებთ თქვენ ჩვენს უმალე დაგიბრუნდებით მაგრამ მანამდე დიდმა ბრიტანეთმა ბრექსიტის შემდეგ თავისი საიმიგრაციო პოლიტიკა განსაზღვრა პარალელურად გადაადგილებას ზღუდავს ევროკავშირის ბრიტანეთის მოქალაქეებისთვის და იმავდროულად ბრიტანეთის მთავრობა ბიზნესებს და მოსახლეობას აფრთხილებს რომ შეთანხმების გარეშე ევროკავშირის დატოვებისთვის მოემზადონ როგორია ბრექსიტისთვის მზადება და მისი სავარაუდო შედეგები განახლებულ ინფორმაციას მარიამ ადამიანმა მოგვაწვის დიდ ბრიტანეთის მთავრობაში აცხადებენ, რომ როდესაც ევროკავშირსა და დიდ ბრიტანეთს შორის თავისუფალი გადაადგილება შეიზღუდება ქვეყნის საიმიგრაციო პოლიტიკა, ბრიტანეთში შესვლის მსურველი პირის უნარებზე იქნება დამოკიდებული. როგორც ოფიციალურ ლონდონში ამბობენ, მათთვის მნიშვნელოვანი არა ადამიანის წარმომავლობა, არამედ გამოცდილება და ნიჭი იქნება. ეს სისტემა 2021 წლიდან ეტაპობრივად ამოქმედდება ევროკავშირის ქვეყნიდან დიდ ბრიტანეთში მიგრაცია კი 2019 წლიდან შეიზღუდება. ბრექსიტის შედეგად გადაადგილება ეზღუდება ბრიტანელებსაც და ევროკავშირში შემავალ ნებისმიერ ქვეყანაში მოგზაურობას 7 ევრო დღირებული საბუთების შევსების შედეგად შეძლებენ. BBC-ს ინფორმაციით ყველა ბრიტანელი, რომელიც ევროკავშირის ქვეყანაში შევა აუცილებლად შეავსებს სარეგისტრაციო ფურცელს, რომელიც 7 ევრო ღირს და მხოლოდ მას შემდეგ მიიღებს ქვეყანაში შესვლის უფლებას. ანკეტაში კი უნდა წარადგინონ საკუთარი თავი, იყო თუ არა ნასამართლები ბოლო 10 წლის განმავლობაში, ასევე მიუთითონ მოგზაურობის მიზანი და მარშრუტი. ელექტრონული დოკუმენტი 3 წლიანია და ძალში 2021 წლიდან შევა. ევროპარლამენტმა სიახლე მიმდინარე წლის ივლისში დაამტკიცა და მისი შევსება მოეთხოვება გარდა ბრიტანელებისა, ასევე იმ 61 ქვეყნის მოქალაქეს, რომლებიც 90 დღის განმავლობაში ვიზის გარეშე იმყოფებიან შენგენის ზონაში. ამ გზით კი ევროკავშირმა გაამკაცრა კონტროლი მიგრანტებისა და ტერორისტული დაჯგუფებების წინააღმდეგ. გარდა ამისა, ბრიტანეთის მთავრობა ბიზნესებს და მოსახლეობას აფრთხილებს, რომ შეთანხმების გარეშე ევროკავშირის დატოვების დაცვის მოემზადონ. პრემიერ-მინისტრ ტერეზა მეის ბრექსიტის შეთანხმებას პარლამენტი კენჭს იანვარში უყრის, თუმცა იმ შემთხვევაში, თუ მას მხარს არ დაუჭერენ, მთავრობა შეთანხმების გარეშე ევროკავშირის დატოვებისათვის ემზადება. ბრიტანეთისათვის ევროკავშირიდან გასვლის ბოლო ვადად 29 მარტია განსაზღვრული შეთანხმების გარეშე გასვლის შემთხვევაში კი ბრიტანეთს გადასვლის პერიოდი არ ექნება. პრემიერ-მინისტრის სპიკერის თქმით მიაჩნიათ, რომ პარლამენტი შეთანხმებას მხარს დაუჭერს, თუმცა საჭიროა სხვაგვარი სცენარისთვის მომზადებაც. ამინდის პროგნოზის სპონსორია SEU დეველოპმენტი. ამინდის პროგნოზის სპონსორია სადაზღვევო კომპანია უნისონი. თავისუფალი დაზღვევა თქვენი სიმშვიდისათვის. ამინდის პროგნოზის სპონსორია SEU დეველოპმენტი. ამინდის პროგნოზის სპონსორია სადაზღვევო კომპანია უნისონი. თავისუფალი დაზღვევა თქვენი სიმშვიდისათვის.
საქართველოს პოსტა შეიძლება გაიყიდოს, რას ყვიდით, მოკლედ ვიდრე სტუმარს წარმოადგენდეთ, მინდა მცირედ ექსკურსი და ანალიტიკა შემოგთავაზოთ. საქართველოს პოსტა სახელმწიფო კომპანიას წარმოადგენს, 95 წელს დაფუძნებული კომპანია და საქართველოში საფოსტო და საამანათო გზავნილების მიწოდებას ახდენს. 2017-ში ფინანსური ანგარიშგების მიხედვით საქართველოს პოსტა ზარალიანი საწარმო იყო. 2017 წელს კომპანიის ბრუნვა 22%-ით გაიზარდა და მან 86.700.000 ლარს მიაღწია. თუმცა კომპანიას მარაგების შესყიდვა 30 მილიონი ლარი, პერსონალის ხარჯი 23.5 მილიონი ლარი, ცვეთა კი 3.300.000 ლარი ჰქონდა. სხვა ხარჯებს რაც შეეხება, ჯამში მან 30 მილიონი ლარი შეადგინა. საოპერაციო საქმიანობაში პოსტამ 1.5 მილიონი ლარი ზარალი მიიღო. კომპანიას აგრეთვე სხვა შემოსავალიც ჰქონდა, რაც კომპანიის ანგარიშებზე საპროცენტო სარგებლის დარიცხვას უკავშირდებოდა. საერთო ჯამში პოსტის მთლიანი ზარალი 2017 წელს 330.000 ლარი იყო. პოსტამ საქმიანობა 2016 წელსაც ზარალი დაასრულა. მაშინ კომპანიის ფინანსური ზარალი 2.200.000 ლარი გახდათ. ზარალის მოცულობა შემცირებულია მასშტაბურად. ხო, ეს ცხადია ამ კომპანიაზე ინფორმაციაა, რომელიც ამ დრომდე სახელმწიფოს ბალანსზე ირიცხება და ამბობენ ყოველ შემთხვევაში, რომ ის შესაძლოა მომავალ წელს გაიყიდოს. ყოველ შემთხვევაში ეკონომიკის მინისტრმა ასე დაანონსა. ალბათ ვიდრე ამ თემაზე გადავალთ, ეს თემა ჩვენთვის სასახად საინტერესოა, მაგრამ მე მაინც გაცილებით მნიშვნელოვანი ჩვენთვის წლის შეჯამება, აქამდე როგორ მოვედით, ზარალის შემცირება, დღეს რა მდგომარეობაში არის კომპანია და ბიზნეს ლიდერებთან ტრადიციულად საუბარს ვაგზელებთ და წელიწადს ვაჯამებთ ლევან ჩიკვაიძესთან ერთად. იგი საქართველოს პოსტის გენერალური დირექტორია და სწორედ ის გვერდება დილიდან ბატონ ლევან დილამშვიდობაში. მოგესალმებით, მადლობა მოწვევისთვის. 2017 წლის ანგარიშგების მონაცემები ხელთ ჰქონდა ოფიციალური დოკუმენტებიდან 2018 ჯერ ზეპირად უნდა შევაჯამოთ. როგორი წელი იყო პოსტისთვის? ფაქტია, რომ პროგრესი 2016-17-მდე ზარალის ნაწილში საკმაოდ მასშტაბური იყო. წელს როგორ ასრულებთ? შემცირება ზარალისა. როდესაც ზარალზე ვლაპარაკობთ, ისეთ კომპანიაზე როგორც გახლავთ საქართველოს პოსტა, უნდა გავითვალისწინოთ, რომ რისგან არის ზარალი გამოწვეული. მოგეხსენებათ, რომ უნივერსალურ საფოსტო მომსახურებას ახორციელებს საქართველოს პოსტა და ეს გახლავთ სახელმწიფოს ვალდებულება, უფრო მეტად გასაგები რომ იყოს 82 საფოსტო სერვის ცენტრიდან 77-ია მხოლოდ მოგებიანი 65 სერვის ცენტრი, ეს გახლავთ სწორედ იმ ვალდებულების შესასრულებლად, რომელსაც უნივერსალური საფოსტო მომსახურება ქვია და ეს გახლავთ ის, რომ მესტიაში, ხულოში, ახმეტაში, დედოფლის წყაროში და ყველგან ქვეყნის ტერიტორიაზე მოსახლეობას ჰქონდეს ხელმისაწვდომობა ნიშნავს, რომ მისთვის მოსახერხებელ ადგილას იყოს განთავსებული სერვის ცენტრი და მიიღოს სერვისი აი ამ მისთვის საცხოვრებელი ადგილის მიხედვით მოსახერხებელ ადგილას. 2018 წელს მაგალითისთვის წინასწარი შედეგებით გეტყვით, რომ კომპანიამ ან მსგავსი ან უნივერსალური საფოსტო მომსახურება დააფინანსა 6 მილიონით, ჩვენ მოვიგეთ 6 მილიონზე მეტი 2018 წელს და დავაფინანსეთ 6 მილიონით. ანუ მოგება შეიძლება დაყოფილიყო 6 მილიონი და მეტი, ცალკე თუ ავიღებთ იმ ბიზნესს გარდა უნივერსალური მომსახურებისა, ამიტომ გასული წლებიც როცა თქვენ ახსენებთ ზარალიანის ახას გამომწვევი მიზეზიც სწორედ ეს გახლავთ. მე პრივატიზაცია, რომელსაც თქვენ ისაუბრეთ გადაცემის დასაწყისში, ჩემთვის ნიშნავს იმას, რომ მენეჯმენტმა კარგად საუკეთესოდ გაართვა თავის ვალდებულებას და კომერციალიზაციის პროცესი მიიყვანა იმ დონემდე, რომ ინვესტორისთვის საინტერესო გახდა კომპანია, რომელიც ვალდებულების ნაწილითაც არის დატვირთული. ანუ ჩვენ ვანვითარებთ იმ ბიზნესებს, რომელიც მოგებაზეა ორიენტირებული იმისთვის, რომ დაფაროს სახელმწიფოს ვალდებულებითი ნაწილის ღირებულება და მოიგოს და გახდეს საინტერესო ინვესტორისთვის და ბიზნესისთვის. ბატონ ლევან, ერთი კითხვა, ანუ თუ შეიძლება სხვა სახელმწიფო კომპანიებისგან განსხვავებით, მიუხედავად ზარალიანობის აი ფორმატისა, რაც თქვენ ბრძანეთ, ანუ 65-17-ზე, საქართველოს პოსტას არც ერთ ეტაპზე სახელმწიფოს მხრიდან რაიმე ტიპის დოტაციით, პრეფერენციით, ან ფინანსური ინექციით, ან რაიმე შეღავათით არ უსარგებლია. არა, არანაირად და არც ბიუჯეტიდან არანაირი დაფინანსება არ მიუღია და არც სხვაგვარი შეღავათი. განსხვავებით იმ ევროპული ქვეყნების საფოსტო ოპერატორებისა, რომლებმაც ეს პროცესი გაიარეს და ლიბერალიზაციის პროცესი დასრულდა 2013 წელს, თუმცა დღესაც
სადაც უმეტესი მათგანი სარგებლობს სხვადასხვა სახის დახმარებებით სახელმწიფოსგან. რადგან თქვენ პრივატიზაცია ახსენეთ, ვიდრე დანარჩენ კომპონენტებს გადავთ, მაინც კითხავთ, იყო თუ არა რაიმე ფორმის მსჯელობა, შეხვედრა ან კონსულტაციები ამ თემასთან დაკავშირებით სამთავრობო სტრუქტურებთან, იმიტომ რომ ეს არ იყო მხოლოდ ერთხელ ნათქვამი ეკონომიკის მინისტრისგან, ბლუმბერგთან საუბარში მან თითქმის ერთი თვის წინ ისაუბრა, რამდენიმე დღის წინაც გაიმეორა, როგორც ჩანს, სხვა კომპანიებთან ერთად, ანუ ფაქტია რომ მიდის მსჯელობა, თქვენთან იყო რაიმე ფორმით ამაზე კონსულტაცია? პრეროგატივა გასხვისების პრივატიზაციის არ გახლავთ ფოსტის მენეჯმენტის, ამიტომ მე თავ შევიკავებ, თუმცა იმას ვერანაირად ვერ დავმალავ, რომ მეც მქონია რამოდენიმე დაინტერესებული ინვესტორთან საუბარი იმ თემებზე, რომელიც საბოლოო ჯამში ეს ბოლო პერიოდში თუ ზოგადად რაც ფოსტის ხელმძღვანელებთან? ზოგადად დასაწყისისთვის ფოსტა საინტერესო არავისთვის არ იყო, ეს 2016 წლიდან ბიზნესმა დაიწყო ახლო დაკვირვება ჩვენ საქმიანობაზე, რომ შესაძლებელი იყო მიგვეღწია იმ შედეგებისთვის, რომელსაც აშკარაა, რომ დღეს მივაღწიეთ, როცა სახელმწიფომ უკვე მიიღო გადაწყვეტილება, რომ შეიძლება ამ კომპანიის კერძო თქვენ როგორ უყურებთ ისე რამდენად დადებითად აფასებთ ამ თვალში როგორც ხელმძღვანელი ფოსტის კომერციალიზაციას სრულად და აი კერძო სექტორში გადასვლას ასე. რა თქმა უნდა მივესალმები, ბიზნესი უკეთესად აკეთებს იმ საქმეს, რასაც დღეს საფოსტო საქმიანობა აქვია, მხოლოდ დელიკატური საკითხია გამომდინარე იქიდან, რომ ეს გახლავთ საერთაშორისო კონვენცია, რომელსაც ქვეყანა მიერთებულია და ჩვენ უმაღლეს ხარისხობრივ მაჩვენებლებში გაქვთ თქვენ ინფორმაცია PwC-ის მიერ ჩატარებულ აუდიტის მიხედვით მეორე ადგილზე აღმოჩნდით მსოფლიოში ეს IMS-ის მიმართულებით და ათეულში ევროპის მასშტაბით ბრიტანეთის და ისეთი ქვეყნების გვერდით, რომელიც ნამდვილად საამაყო. ამიტომ დელიკატური თემა არ არის სასურველი, რომ ეს ხარისხი უკან ჩამოვიდეს და რა თქმა უნდა არც მარტივია ამ ხარისხის შენარჩუნებას და ტრანსფორმაცია, კომერციალიზაცია, განკერძოების პროცესი. თუმცა მზად ვართ ამისთვის, როგორც მენეჯმენტი, ასევე დამფუძნებელიც, რომ გავართოთ ამ პროცედურებსაც თავი და ასეთი ინტერესი სრულად დავაკმაყოფილოთ. მაგრამ ბატონ ლევან, აი ნახეთ ესეთი კითხვა რა მეორე მხრივ. ინვესტორი პოტენციური რომელმაც პასუხისმგებლობა უნდა აიღოს მათ შორის იმ სოციალურ ვალდებულებებზე, რომელიც თანმდევია ამ სახელმწიფო კომპანიის, ანუ მე თქვენი ფოსტაში მისვლამდე ბექგრაუნდსაც ვიხმობ ახლა ამ შემთხვევაში და მაინტერესებს ასეთი კითხვა. ინვესტორი შეიძლება თუ არა დაინტერესდეს იმ ვალდებულებით, რომელიც კომპანიამ ფაქტიურად საკუთარი კაპიტალიზაციით მოახერხა რომ დაებალანსებინა. თქვენ რაც ბრძანეთ ციფრები 6 მილიონი 2018-ზე, რომელიც წინასწარია, მას ფაქტიურად ის თანხა, რომელიც მოგებისკენ უნდა წარემართა, მოუწევს რეინვესტირება გააკეთოს საიმისოდ, რომ სოციალურად რთული ობიექტები და ესეთი აღმოჩნდა 65 და მხოლოდ 17-ია, ახლა ბოდიში, მაგრამ ყველა ისეთი ვერ იქნება, როგორიც არის იგივე, არ ვიცი, აგერ პეკინის გამზირზე, რომელიც აქტიურად მუშაობს, ხო? ამაზე ნაფიქრი რამდენად არის. ან ნამდვილად შეიძლება რომ ინვესტორთან იყოს ვალდებულება თქვენი კითხვა არის რომ შეძლებს ის აიღოს ამ კუთხით შეიფუთება კი ფოსტა ისე რომ საინტერესოდ გამოიყურებოდეს ეს ბიზნესი? მე ძალიან ახლოს ვაკვირდებოდი ევროპაში მიმდინარე მოვლენებს ამ მიმართულებით, მაგალითისთვის გეტყვით რომ ბელგიის ფოსტა 5 წლიანი პროცესია, რომელსაც სურვილი ჰქონდა რუმინეთის საფოსტო ოპერატორის შესყიდვის და დღესაც მიმდინარეობს ეს პროცესი და დეტალურად ვიცი იქ მიმდინარე ბიზნესსა და სახელმწიფოს შორის ეს ურთიერთობები, ამიტომ დიდად არ განსხვავდება, სავარაუდოდ არ განსხვავდება ის ინვესტორი, ვინც ამ შემთხვევაში საქართველოს ფოსტათი იქნება მომავალში დაინტერესებული, ამიტომ ინტეგრირებულია ძალიან ბევრი პროცესი. გეტყვით მაგალითისთვის რომ კანონი საქართველოს ფოსტის შესახებ კანონ პროექტია მომზადებული, ამიტომ სინთეზი ამ სახელმწიფო დამოკიდებულების ამ დარგთან მიმართებაში და ბიზნესის ინტერესი ძალიან საინტერესო პროცესია და სამუშაო საკმაოდ რთული გახლავთ. აი ეს არის ამის საუკეთესოდ გადაწყვეტის შემთხვევაში დადგება ამური ინტერესის გადაჯაჭვა ნებისმიერ შემთხვევაში აუცილებელი იქნება, როგორც ჩანს, რომ თქვენი ლაპარაკიდანაც ამის გამოყენება შეიძლება, თუნდაც სრული კომერციალიზაცია მოხდეს პრინციპში, ამ შემთხვევაში საჯარო ინტერესთან თანხვედრა მაინც აუცილებელია, ნუ საქართველოს არაპირებს რომ მიერთებული კონვენციიდან გამოვიდეს 192 ქვეყანასთან ერთად მონაწილეობს და ჩვენ შევქმნით
მივახციეთ იმ დონეს, რომ კიდევ ერთხელ ვიმეორებდა ეს ხშირად მithქვამს და ამას მხოლოდ ჩემგან ეს სხვისგან მოგვისმენია, უცხოელი პარტნიორებისგან, რომ ჩვენ გავხდით ერთიანი საფოსტო ქსელის შემადგენელი სრულფასოვანი ნაწილი და ეს ამის დაკარგვას არავინ არ აპირებს და რა თქმა უნდა ამის განვითარებაზეა და დანარჩენ მსოფლიოსთან თანხმედრაშია საუბარი. თქვენ როცა აღნიშნეთ, რომ ფოსტამ მოახერხა ის, რომ კომერციალიზაციის ნაწილში საინტერესო ყოფილიყო, ამ სტუდიაში ვისაუბრეთ არც ერთ ხნის წინ, მათ შორის ერთ-ერთი კომპანიის, ვთქვათ, გარკვეული წარმომადგენლების ფოსტის შენობებში გამოჩენასთან დაკავშირებით, რომელიც სხვა ქვეყნების მაგალითთან გამომდინარე, კარგ შესაძლებლობას იძლევა, რომ ფოსტის შენობა არ იყოს მხოლოდ ამანათის გასაგზავნი და რეალურად ბევრად საინტერესო, ვთქვათ, ლოკაციებად იქცეს. ვიცი რომ ეხლა იწყება ამ პროექტის განხორციელება მთელი საქართველოს მასშტაბით და იყო რაღაც სატესტო ადგილები შერჩეული. წლევანდელ მონაგარში კიდევ აი ამ კომერციალიზაციის ნაწილში საინტერესოდ გახდომის რა კომპონენტები იყო? გეტყვით, ფოსტა არ არის მხოლოდ ის, რომ სერვის ცენტრში მიიღო და გააგზავნო საფოსტო პროდუქტი. მე გამოვყოფდი თქვენ ახლა TBC ახსენეთ, ალბათ მემორანდუმი გაფორმდა ყველაზე დიდ ფინანსური ინსტიტუტთან ქვეყანაში და მე ამაყება რომ ამას მიაღწია საქართველოს ფოსტის მენეჯმენტმა 2013 წლიდან მქონდა ასეთი სურვილი და არც ერთი ბანკი არ აღმოჩნდა, არც ერთი ბანკისთვის არ აღმოუჩნდით საინტერესო რომ ინდივიდუალი დიახ რომ მათი პროდუქტი ჩვენთან მოხდრილიყო და ჩვენ მივახციეთ უკვე მიმდინარე წელს რომ ყველაზე დიდი ფინანსური ინსტიტუტთან გავაფორმეთ. მანამდე მომეცით საშუალება რომ რამოდენიმე პროექტი დავასახელო, რითიც ვამაყობთ 2018 წელს ჩვენ ახალი პროდუქტი, ქართული პროდუქტი მსოფლიოს გახსოვთ ალბათ ეს პლატფორმაზე უკვე 5 კომპანია ინტეგრირებული და 2 უკვე აქტიურად მუშაობს, ეს გახლავთ ICR და ეს არის ლილომოლი. გაყიდვები ჯერჯერობით დაბალია, დღეში საშუალოდ 15 გზავნილია და ისიც შიდა მოხმარების, მაგრამ მე დარწმუნებული ვარ, რომ ქვეყნის გარეთაც მომხმარებელს გამოძებნის ეს კომპანიები და დანარჩენი 12 კომპანია მუშაობს ინტეგრირებაზე. ანუ ჩვენ მივეცეთ საშუალება ქართულ ბიზნესს რომ მათი ნაწარმი მოხვდეს ინტერნეტ სივრცეში ყველაზე დიდ ბაზარში დღევანდელ მსოფლიოში. ვიმეორებ რომ დღეს 12-ია საშუალოდ დღიური შესყიდვა და მხოლოდ შიდა ბაზარზე, მაგრამ გარწმუნებთ რომ ეს კომპანიები ნამდვილად მიაღწევენ იმას რომ ქვეყნის გარეთ გაყიდონ ეს პროდუქტი და საქართველოს ფოსტამ მზად არის დედამიწის ნებისმიერ წერტილს იმ ვადებში, რავადებშიც მოხმარებელს თავაზობთ და მომსახურებას მიიტანოს ეს პროდუქტი ადგილას. რა თქმა უნდა, TBC ბანკთან ურთიერთობა ერთ-ერთი საინტერესო ნაწილია ჩვენი საქმიანობის, ანუ საბანკო და ფინანსური პროდუქტების ინტეგრირება საფოსტოსთან და ჩვენ სერვის ცენტრებში საშუალება ექნება მოხმარებელს საფოსტოსთან ერთად საბანკო პროდუქტებითაც ისარგებლოს. გარდა ამისა, რაც ყველაზე მეტად მხიბლავს არის ის, რომ ძალიან საინტერესო ადამიანები და პროფესიონალები მუშაობენ TBC ჯგუფში და მათთან ჩვენი ერთობლივ პროდუქტებზე დავიწყეთ მუშაობა და მარკეტინგის და IT სამსახურების ერთობლივი მუშაობა. ვფიქრობ, რომ ბევრ ახალ საინტერესო პროდუქტს შესთავაზებს მოსახლეობას. ჩვენ წარმატება გვაქვს იმ მხრივაც, რომ გასული წელი აღსანიშნავი იყო, რომ ჩვენთან ჩატარდა ფოსტის პლენარული ასამბლეა და 52 საფოსტო ოპერატორი იმყოფებოდა აქ. რანგი ძალიან მაღალი იყო, მსოფლიო საფოსტო კავშირის თავმჯდომარე, მოადგილე, აფრიკის 54 ქვეყნის გაერთიანების ხელმძღვანელი აქ გახლდათ, ევროპიდან ყველა ფოსტის ხელმძღვანელობა და ყველა საფოსტო ოპერატორი და თუ გახსოვთ, მეორე დღეს გაიმართა ბიზნეს ფორუმი, სადაც ბიზნესებმა წარუდგინეს ამ საფოსტო ოპერატორებს თავისი იდეები და პროდუქტები, რაზეც მუშაობენ, რომელიც საფოსტო და ლოჯისტიკურ ბიზნესებთან არის დაკავშირებული. აი ამის შედეგი იყო ის, რომ ჩვენს მიერ წარდგენილი პროდუქტები დააინტერესა სხვა ქვეყნებსაც და უკრაინიდან ჩვენთან ექსპერიენსის გამოცდილების გასაზიარებლად ჩამოსული იყო დელეგაცია რამოდენიმე კვირის წინ. აი ამ მიზნით საქართველოს ფოსტამ პირველად ექსპორტი გააკეთა თავისი გამოცდილების და ჩვენ მუშაობთ კონკრეტულად რა მიმართულებით? ბატონო, კონკრეტულად მენეჯმენტთან დაკავშირებით. IT მიმართულებით. დიახ, ჩვენ მუშაობთ თემაზე, რომელიც გახლავთ, ეს არის ვუდუ პოსტი, ეს არის ჩვენს მიერ შექმნილი საფოსტო პროგრამა, რომელსაც დასაწყისში და
ძალიან გაგვიჭირდა ამ ადგილობრივი პროცესებთან ინტეგრირება არსებული სხვა ფოსტების პროგრამული უზრუნველყოფისა, ამიტომ ჩვენ გადავწყვიტეთ და სწორი იყო ეს გადაწყვეტილება ჩვენ თვითონ შევქმნით, ამიტომ გამოვყავი ეს IT ჯგუფი, ვინც შექმნა ეს პროდუქტი. დღეს ვიწყებთ უკვე სხვადასხვა ენების ჩაშენებას, რადგან საინტერესო გახდა სხვა საფოსტო ოპერატორებისთვის და დავიწყებთ ამ პროდუქტის კომერციალიზაციას, ანუ გაყიდვას ქვეყნის გარეთ და ამას მოყვება სხვა ჩვენი გამოცდილების, იმიტომ ძალიან სახელოვანი და გამოცდილი საფოსტო დარგის სპეციალისტები გაჩნდა საქართველოში და როგორც რამოდენიმე მაგალითი ჩამოგითვალეთ, ასე დანარჩენი გამოცდილების გაზიარებაც, კომერციალიზაცია ამ ჩვენი გამოცდილების მომავალ წელს. ყველა კითხვაზე პასუხი არსებობს, რაც დასაწყისში დაისვა. საინტერესოა თუ არა ეს კომპანია თქვენ მიპასუხეთ. არა, უკვე კი და მე ხა გამიშთა კიდე ერთი კითხვა ბოლო და ძალიან მოკლე. სოფლიოს ბევრ ქვეყანაში სხვადასხვა ფინანსური ინსტიტუტები შესძილები არიან ფოსტის სერვისებთან, ბანკებიც ითავსებენ ხშირად ამ ფუნქციებს. შეიძლება თუ არა ჰიპოთეტიურად მოვიაზროთ კომერციული ბანკები, ცხადია ახალი კანონმდებლობით მათ არაპროფილური აქტივების პრობის უფლება არ აქვს, მაგრამ რაღაც ამ ტიპის სინერგია შეიძლება დაიშვეს ბატონ ლევან? არის ბევრი განხილვა მიმდინარეობს ამ თემებზე, ბანკთან მიმართებაში ჩვენი კანონმდებლობა ბევრ რამეში შეგვიძლია ამ ურთიერთობებში, ამიტომ ჯერჯერობით ვერ გეტყვით, თუმცა შეიძლება მივიდეთ იქამდეც, რომ გარკვეული საკანონმდებლო ცვლილებების საჭიროება დადგეს და თუ ვფიქრობ, რომ იმედი მაქვს, თუ ამას მთავრობასაც დაუდასტურებთ, მაშინ და შემდეგ წარმომადგენლობით ორგანოსაც შესაძლებელი იქნება ამის გაკეთებაც. ნუ Deutsche Post აქვს საბანკო პროდუქტები აქვს ყველა საფოსტო ოპერატორს ყველაზე ძლიერი Deutsche Post, Swiss Post, იტალია სამყაროში. 2018 წლის შედეგებს და მონაგარს საქართველოს პოსტისას სულ რამდენიმე წუთში იხილავთ უკვე BMG-ზე, ლევან ჩიკვაიძესთან საუბარს, საქართველოს პოსტის გენერალური დირექტორი, ძალიან ბევრი საინტერესო შეჯამება მოახერხა მან ამ სტუმრობისას და ბევრ სიახლეზეც ისაუბრა, მათ შორის შესაძლო გაყიდვის თემაზეც. მოკლედ დარჩით პირველზე გვიყურეთ საქმიანი დილას ბიზნეს გადაცემებს, რომელიც 12-ის 15-ზე გაგრძელდება ქალების ნარატივით. მას დღეს ელენე კვანჭილაშვილი გაუძღვება და ასევე ანალიტიკას, მანამდე კი პირველი საინფორმაციო სამსახური ჩაერთვება და ამოიქოქება. ეგ მშვიდობებით, დროებით, დიდი მადლობა სტუმრობისთვის ბატონ ლევან.